سوره مئوره بقره მოწყალედამ წყალობელი ალაჰის სახელით ელიფ ლამ მიმ აი ციგნი რომელშიც არ არსებობს ეჭვი და ჭეშმარიტ იგზის მაჩვენებელია ღვთის მოშიშთათვის რომელთაც წამ თუ ხილავის ლოცვას აღავლენენ ჭეშმარიტად და რაც ვუწყალობეთ გაიღებენ იქიდან და რომელთაც წამთ ის რაც ზემოგევლინა შენ და რაც ზემოვლენილა შენ უწინარეს მათ ჯერაც საიქიოსი აი ნეტარნი რომელნიც ჭეშმარიტ გზას ადგანან მათი უფლისგან უეჭველად რომელთაც უარყვეს სულ ერთია მათთვის შეაგონებ თუ არ შეაგონებ ისინი მაინც არ ირწმუნებენ ალჰმა დალუქა მათი გულები და მათი სასმენელი რიდე აქვთ თვალებზე და მათი ხვედრი საშინელი სასჯელია და არსებობენ ადამიანები რომელნიც ამბობენ ვირწმუნეთ ალაჰი და დღე უკანასკნელი თუმცა არ არიან მორწმუნენი ცდილობენ რომ ალაჰი და მორწმუნენი მოატყუონ თუმცა მხოლოდ საკუთარ თავს იტყუებენ და არაცნობიერებენ მათ სენი აქვთ გულებში ამ სიცრუის სანაცვლოდ ალაჰი მათ გაუმწვავებს სენს რის გამოც უაღრესად წარე სასჯელი მოელით როდესაც აფრთხილებენ ნუთესავთ არეულობას დედამიწაზე ისინი პასუხობენ ჩვენ მხოლოდ მშვიდობის მთესველნი ვართ თვალი გაახილეთ სწორედ ისინი არიან არეულობის მთესველნი თუმცა არაცნობიერებენ როდესაც ეტყვიან იწამეთ ისე როგორც იწამა ხალხმა ისინი პასუხობენ ისე ვიწამოთ, როგორც ცნობა მიხდილთა იწამეს. სინამდვილეში თვითონვე არიან ცნობა მიხდილნი, თუმცა არ იციან. როდესაც მორწმუნეებს შეხვდებიან, მათ ეტყვიან, ჩვენც ვიწამეთ, მაგრამ როდესაც თავიანთ სატანებთან მარტონი დარჩებიან, ეუბნებიან. ჩვენ თქვენთან ერთად ვართ, მათ კი მხოლოდ დავცინით. ალაჰი დასცინებს მათ და ვადას გაუგრძელებს თავიანთ აღვირახსნილობაში. ამრიგად ისინი ერთხანს დაწრწიან თავიანთ ნებაზე მიშვებულნი. აი ისინი, რომელთაც ჭეშმარიტების ფასად ცდომილება იყიდეს, მათი ეს ვაჭრობა კი სარფიანი არ გამოდგა, რადგან ვერ გაიგნეს გზა ჭეშმარიტი. მათი მდგომარეობა იმ კაცის მდგომარეობას გავს, რომელმაც სიბნელეში ცეცხლი დაანთო, და როცა მის გარშემო განათდა ყველაფერი, ალაჰმა თვალებში სინათლე წაართვა და სიბნელეში დააგდო. ისინი ვეღარაფერს დაინახავენ. ისინი
ყრუნი, მუნჯნი და ბრმანი არიან. ამიტომ ჭეშმარიტ გზას არ დაუბრუნდებიან. ან წყდიათში ზეციდან საავდროდ გამზადებულ ღრუბელს გავს, რომელსაც თან ახლავს ჭექა და ელვა, მეხის თავზარ დამცემი ხმაურისგან შეშინებულნი თითებს ყურებში იცობენ სიკვდილის შიშით გარემოცულნი. ალაჰი თლიანად გარემოიცავს ურწმუნოებს. ელვა სადაცა თვალის ჩინს წაართმევს მათ, როგორც კი განათდება წინ მიდიან, ხოლო ელვა რომ გაივლის და წყდიადი ჩამოწვება, გაშტერებული ჩერდებიან. ასე რომ თუ ინება ალაჰმა სმენასაც წაართმევს და თვალის ჩინსაც, უთუოდ ალაჰი ყოვლის შემძლეა. ჰეი ადამიანო, თაყვანი ეცით ღმერთსა თქვენსა, რომელმაც გაგაჩინათ თქვენ და თქვენ უწინარეს ვინც იყო, ამგვარად ეგების დაცული იქმნეთ ყოველივე ცუდისგან. რომელმაც თქვენთვის დედამიწა სარეცელად გაფინა და ზეცა კამარად, ზეციდან წვიმა გარდმოავლინა და ამ წვიმით ნაირ-ნაირი ნაყოფი სარჩოთ აღმოგიცენად. დაე, შეგნებულად არ გაუჩინოთ ალახს თანაზიარნი. თუ რა მეჭვი შეგეპარათ მასში, რაც მოუვლინეთ ჩვენს მსახურს, მაშინ მოუხმეთ ყველას, ვისიც თქვენ გწამთ გარდა ალაჰისა, და თუ კი თქვენ ხართ მართალნი, ერთი სურა მაინც მოიტანეთ მსგავსი მისი, რომ ვერ შექმნათ და ვერც ვერასდროს შექმნით. მაშინ იმ ცეცხლისა გეშინოდეთ, რომელიც ურწმუნოთათვის არის გამზადებული და რომლის საწვავი ქვები და ადამიანებია. რომელთაც ირწმუნეს და ქმნეს იკეთენი, ახარე მათ სამოთხენი, რომლის ძირს მოედინება მდინარეები და ყოველთვის, როცა იქ მათ რაიმე ნაყოფის საზრდოთ ებოძებათ, იტყვიან: ეს ისა, რაც წინათ დედამიწაზე მოგვეცა, თუმცა ის იგივე არ არის. მხოლოდ მსგავსი მიერთვა მათ, იქ მათ ელოდებათ უმწიკლო მეუღლეები და იქ ისინი სამუდამოდ დამკვიდრდებიან. უეჭველად, ალაჰი არ წუხდება ჭეშმარიტების ახსნისათვის. მაგალითად კოღო რომ მოიტანოს, ან თუნდაც მასზე პატარა მწერი, მორწმუნეებმა იციან, რომ ეს ჭეშმარიტება მათი ღმერთისგანაა. ხოლო ურწმუნონ იტყვიან: რა ნებავდა ალაჰს ამიგავით? თუმცა ამით ალაჰი საგონებელში ჩააგდებს ბევრს და ჭეშმარიტ გზაზე დაადგენს ბევრს. მხოლოდ მიამბოხე ცოდვილებს უბნევს გზაკვალს. აი ისინი მიამბოხე ცოდვილნი, რომელნიც ალახზე მიცემულ აღთქმას დაარღვევენ, გაწყვიტავენ იმ ურთიერთ კავშირს, რომელიც ალაჰის ნება და იწვევენ დედამიწაზე არეულობასა და უზნეობას. აი ეგენი არიან ჭეშმარიტად წაგებულნი. როგორ უარყოფთ ალაჰს? მკვდარნი იყავით
და მან გაგაცოცხლად. მერე ისევ წაგართმევ ციცოცხლეს და ისევ გაგაცოცხლებთ. და ბოლოს კვლავ მის წინაშე წარს დგებით. იგია, რომელმაც ყოველივე თქვენთვის გააჩინა, რაცაა მიწაზე, შემდგომ განუსაზღვრელი ძალაუფლება და მესვეურობა ზეცისკენ აღაპყრო და გამოსახა შვიდცად მყარი წყობილება. იგი ყოველთა ყოვლის მცოდნია. აკი უთხრა უფალმა შენ მანგელოზებს, ხალიფა უნდა დავადგინო დედამიწაზე. ანგელოზებმა უპასუხეს, ვინც უკეთურებას დასთეს და სისხლს დაღვრის, ისეთი ქმნილება უნდა დაადგინო, როცა ჩვენ გამუდმებით გადიდებთ, თაყვანს ქცემთ და სიწმინდეს ვაღიარებთ შენსას. ბრძანა ალაჰმა, ვიცი მე, რაც არიცით თქვენ. და შეასწავლა ადამს ყველა სახელი, შემდეგ წარუდგინა ანგელოზებს ისინი და უთხრა: მაცნეთ აბა ამათი სახელები, თუ კი ხართ მართალნი. მიუგეს ანგელოზებმა: დიდება შენდა, რაც შენ გვასწავლე, სხვა რამ ცოდნა არა გვაქვს ჩვენ. უაჭველად, შენ ახარ ყოვლის მცოდნე, ბრძენი. უთხრა ალაჰმა: ჰეი ადამ, ამცნე მათ ამათი სახელები. და როცა ამცნო ანგელოზებს იმათი სახელები თქვა, განა არ მითქვამს თქვენთვის, რომ ვუწყი დაფარულს ცითა და ქვეყნისას, და ვუწყი რასაც ამჟღავნებთ და მალავთ. და აკი უთხარით ანგელოზებს: სეჯდე აღასრულეთ ადამისთვის, უმალვე სეჯდე აღასრულეს გარდა იბლისისა. რომელმაც უარი თქვა, გადიდგულდა და იქმნა ურწმუნოთაგან. ჩვენ ვუთხარით: ჰეი ადამ, დასახლდით შენ და შენი ცოლი სამოთხეში, აქაური ნაყოფი ჭამეთ, რამდენიც გენებოთ და სადაც გენებოთ, მაგრამ ამ ხეს არ გაეკაროთ, რომ არ გახდეთ უსამართლონი. ეშმაკმა ფეხი დააცდენინა ორივეს და გამოყარა იქიდან, სადაც იყვნენ. და ჩვენ ვუბრძანეთ: დაეშვით დედამიწაზე, ტრებად მოქცეულნი ერთმანეთისთვის. თქვენი ადგილი მიწაზეა, დროებითი საცხოვრებლით და სარჩო საბადებელით. შემდეგ შეისწავლა ადამმა თავისი ღმერთისგან სიტყვები, ხოლო მან მიუტევა: უაჭველად, ის სწორედ იგია შემდობი და მწყალობელი. ჩვენ ვუთხარით: აქედან ყველა ერთად დაბლა დაეშვით, უთუოდ მოგევლინებათ ჩემგან გზა ჭეშმარიტი. მაშ, ვინც გაჰყვეს ჩემს გზას ჭეშმარიტს, არცა შიში ექნეთ და არცა სადარდებელი. და რომელთაც უარყვეს და ცრუთ ჩათვალეს ჩვენი აიათები, ცეცხლის ბინადარნი არიან ეგენი. იქ იქნებიან სამუდამოდ დამკვიდრებულნი. ჰე ისრაელის ძენო, გაიხსენეთ ჩემი წყალობა, რომელიც თქვენზე გავიღე,
და შეასრულეთ ჩემი აღთქმა, მაშინ მეც შეგისრულებ თქვენს აღთქმას და გეშინოდეთ მხოლოდ ჩემი. და იწამეთ ის, რაც მოვავლინე. მე იმის დასტურად, რაცა გაქვთ თქვენ, და პირველნი ნუ არ ყოფთ მას, ჩემი აიათები ცირე რამ ფასეულობად არ გაყიდოთ და გეშინოდეთ მხოლოდ ჩემი. და არ მოასხათ ჭეშმარიტებას სიცრუის სამოსი, და არ დამალოთ ჭეშმარიტება რამე თუ თქვენ უწყით. და აღავლინეთ ლოცვა, გაეცით ზექათი, და წელში მოიხარეთ წელმოხრილებთან ერთად. ნუ თუ ხალხს სიკეთეს შეაგონებთ და თქვენი თავი გავიწყდებათ, განა არ მოუხმობთ გონებას, როცა თქვენ ხართ მკითხველნი ღვთიური წიგნის. ლოცვითა და მოთმინებით ითხოვეთ შეწევნა. უთუოდ ძნიადია იგი თვინიერ მოკრძალებულნისა. მათ, რომელთაც ჭეშმარიტად წამთ, წარსდგენა თავიანთი უფლის წინაშე უეჭველად, მასთან იქნებიან მიქცეულნი. ჰე ისრაელის ძენო, გაიხსენეთ წყალობა ჩემი, რომელიც გავიღე თქვენ და უეჭველად ყავთ რჩეულნი სამყაროსა ზედა. და გეშინოდეთ იმ დღის, როცა ვერც ერთ სულს ვერაფერს გადაუხდის, და არ იქნება მიღებული შუამდგომლობა, და არც არავისგან აიღება გამოსასყიდი, და არც იქნება შეწევნა მათი. აქ იგი ხსენით ფარაონის ხალხისგან, როდესაც გაწევდნენ თქვენ საშინელ სასჯელს, გიკლავდნენ ძეებს და ცოცხლად ტოვებდნენ თქვენს ქალებს, მაშინ იყო თქვენთვის უდიდესი გამოცდა თქვენი უფლისგან. აკი თქვენ გამოგავაპეთ ზღვა, და ასე გიხსენით თქვენ, და ფარაონის ხალხი კი დავახრჯეთ, და თქვენ უცხერდით ყოველივე ამას. და როცა მუსას აღვუთქვით 40 ღამე, მერე კი თქვენ გაიღმერთეთ ხაბო მის შემდგომ, ამიტომაც ხართ თქვენ ცოდვილნი. შემდეგ ჩვენ მაინც გაპატიეთ, ამრიგად ეგების მადლიერნი იყოთ თქვენ. ოდესღაც ვუბოძეთ მუსას ღვთიური წიგნი და ფურყანი ეგების ჭეშმარიტი გზა გაგეგნოთ თქვენ. აკი მუსა მიმართა თავის ხალხს. ხალხო ჩემო, თქვენ თვითონ მოექეცით თქვენს თავს უსამართლოდ, ხბო გაიღმერთეთ, ამიტომ უმალვე მოინანიეთ თქვენი გამჩენის წინაშე და ამის გამო თავი მოიკალით. თქვენთვის ვეჯობია ასე თქვენი გამჩენის წინაშე. მან მოგიტევათ თქვენ, სწორედ რომ იგია შემდობელი წყალობელი. და როცა უთხარით თქვენ, ჰეი მუსა, ვერა და ვერ დაგიჯერებთ, სანამ არ ვნახავთ ალახს ცხადად, მაშინ ელვა გეკვეთათ თქვენ და უმზერდით მას. მერე გაგაცოცხლეთ სიკვდილის შემდგომ, ეგებ მადლიერნი იქნებოდით. და დაკბინეთ ზემოდან ღრუბლები და მოვავლინეთ თქვენ და ციური მანანა. და მწყერი, ჭამეთ საუკეთესონი, რაც გიბოძეთ ჩვენ,
ხოლო ისინი ჩვენ კი არ მოგვექცნენ უსამართლოდ, არამედ საკუთარი თავი დაისაჯეს. აკი ჩვენ მათ ვუთხარით, შედით ამ ქალაქში და სადაც ინებებთ, უხვად მირთვით, რაც გსურთ. შედით კარიბჭეში, სეჯდეთი და შევედრეთ შენდობა. ჩვენ შეგინდობთ თქვენს შეცდომებს და ვუმრავლებთ კეთილის მქმნელებს, რომელთაც ავიქმნეს, რატომღაც შეცვალეს სხვა სიტყვით, და მოუვლინეთ მათ, რომელთაც ავიქმნეს ციდან საჯდელი იმისათვის, რომ იყვნენ მიამბოხენი. და როცა ითხოვა მუსამ სასმელი თავისი ხალხისთვის, ჩვენ ვუთხარით, ამთხვიე შენი ჯოხი კლდეს. მაშინვე ამოიფრქვა იქიდან 12 წყარო. ამგვარად ყველამ გაიგნო გზა თავისი წყაროსკენ. ჭამეთ და სვით ალლაჰისგან ნაბოძები, მაგრამ არ იყოთ ზღვარ გადასულნი დედამიწაზე. და როცა თქვენ უთხარით, ჰეი მუსა, ერთი სახეობის საჭმელს ვეღარ ავიტანთ, შესთხოვე შენს ღმერთს, მოგვცეს ის, რაც მიწას ამოჰყავს: ბოსტნეული, კიტრი, ნიორი, ოსპი და ხახვი. მიუგო, ნუ თუ ითხოვთ, უარესით შეცვალოს ის, რაც უკეთესია. ჩადით ქალაქში, სწორედ იქ არის, რაც ითხოვეთ. ხოლო მათ თავს დაატყდათ დამცირება და სიღარიბე, მოიწიეს მათ ალლაჰის რისხვა, რადგან არ იწამეს ალლაჰის აიათები და უსამართლოდ კლავდნენ შუამავლებს. ეს იმისთვის, რომ გაურჩდნენ და ზღვარს გადავიდნენ. უეჭველად, რომელთაც ირწმუნეს და რომელნიც იყვნენ იუდეველნი, ქრისტიანნი და საბიელნი, და ვინც ირწმუნეს ალაჰი და დღე უკანასკნელი და ქმნეს იკეთე, იმათის საზღაური თავიანთ უფალთანა, მათ არცა შიში ექნეთ და არცა დამწუხრდნენ. აკი ავიღეთ თქვენგან აღთქმა და მთაღმართეთ თქვენ ზემოთ, გეჭიროთ მყარად, რაც გიბოძეთ, და გახსოვდეთ, რაც მასშია. მაშინ ეგების გეშინოდეთ თქვენ. მერე პირი იბრუნეთ ხელმეორედ, და რომ არა მადლი ალაჰისა თქვენ დამი და წყალობა მისი, უეჭველად იქნებოდით წაგებულთაგან. უეჭველად იცით იმათ შესახებ, ვინც შაბათი გატეხა თქვენგან. მაშინ ვუთხარით მათ, იქეცით საზიზღარ მაიმუნებად. ჩვენ ქმენით ეს თვალსაჩინოებად თანამედროვეთათვის და მომავალი თაობებისთვის და შეგონებად ღვთის მოშიშთათვის. როცა მუსამ უთხრა თავის ხალხს: უეჭველად, ალაჰმა გიბრძანათ თქვენ, ძროხა დაკლათ. მათ უპასუხეს: განა მასხრად გვიგდებ? მაშინ თქვა მუსამ: დამიფაროს ალაჰმა, თუ ვიყო უვიცთაგანი. უთხრეს: შესთხოვე ჩვენთვის შენს ღმერთს, რომ აგვიხსნას, როგორია ის. მუსამ მიუგო: უეჭველად, იგი ბრძანებს, ის დროხა, არც ბეხრეკი და არც უშობელა. ამათ შორის საშუალო: გააკეთეთ ის, რაც გებრძანათ. უთხრეს: შესთხოვე ჩვენთვის შენს ღმერთს, აგვიხსნას, რა ფერისაა ის.
მუსა მიუგო, უეჭველად იგი ბრძანებს, იგია ძროხა ყვითელი. ხასხასაფერის თვალს უხარებს მნახველთ. უთხრეს, შესთხოვე ჩვენთვის შენს ღმერთს, რომ აგვიღწეროს როგორია ის. დიახაც, რომ ჩვენთვის ის ძროხა მგვანია სხვა დანარჩენის. და თუ ალაჰი ინებებს უეჭველად ჩვენ ვეზიარებით ჭეშმარიტებას. თქვა მუსამ, უეჭველად იგი ბრძანებს. ის არის ძროხა, უღელ და უდგმელი, არც მიწას ხნავს და არც ნათესს არ წავს. უვნებლად შენახული, ზედ ერთი ნიშანიც კი არა აქვს. უთხრეს, ახლა კი მოხვედი სიმართლით ურთ. შემდეგ დატლეს იგი, თუმცაღა გაკეთება არ სურდათ. აკი მოკალით თქვენ ერთი კაცი და მერე მას ერთმანეთს აბრალებდით. ალაჰმა კი ცხადყო ის, რასაც თქვენ მალავდით. ამიტომაც ვთქვით ჩვენ, დაჰკარით მას ძროხის რაიმე ნაწილი, ასე გააცოცხლებს ალაჰი მკვდრებს და გაჩვენებთ თქვენ აიათებს თავისას, ეგების მოუხმოთ გონებას. ამის მერე გული გაგისასტიკდათ, ქვასავით გაგიხდათ ან უფრო სასტიკი. თუმცა არის იმგვარი ქვებიც, რომლიდანაც ნაკადული ამოდის. უეჭველად არის იმგვარიც, რომ იპობიან და იქიდან წყალი გადმოდის. უეჭველად მათ შორის არის ისეთი, რომ ალაჰის შიშით პირქვე ემხობა. ალაჰი უგულისყურო არ არის იმის მიმართ, რასაც აკეთებთ. ნუ თუ გგონიათ, რომ ისინი დაგიჯერებენ თქვენ, უწინიყო მათში ერთი ჯგუფი, რომელსაც ესმოდა ალაჰის სიტყვა. ჯერ გაითავისებდნენ და მერე შეგნებულად ამახინჯებდნენ. და როცა ხვდებოდნენ იმათ, რომელთაც ირწმუნეს, ეუბნებოდნენ: ჩვენ ვირწმუნეთ. ხოლო თავისიანებთან როცა განმარტოვდებოდნენ, მაშინ ამბობდნენ: ნუ თუ მოუყვებით მათ, რაც ალაჰმა გამცნოთ, რომ მერე თქვენი ნათქვამი ტკიცებულებად გამოიყენონ თქვენი უფლის წინაშე, გან არ უნდა მოუხმოთ გონებას. ნუ თუ არ იციან მათ, რომ ალაჰმა უწყის ის, რასაც მალავენ და რასაც აცხადებენ ისინი. არიან მათში ისეთებიც, ვინც არც წერა იცის, არც კითხვა, რომელთაც ღვთიური წიგნის არა გაეგებათ რა, გარდა გაგონილისა, და მხოლოდ ვარაუდობენ ისინი. ვაი მათ, რომელნიც წიგნს ცირე ფასად რომ გაყიდონ, თავისი ხელით წერენ, მერე კი ამბობენ: ეს ალაჰისგანაო. და ვაი იმათ, იმისათვის, რაც წერეს მათმა ხელებმა, და ვაი, რასაც მათი ხელები მოიხვეჭენ ამისათვის. და მათ თქვეს: ჩვენ არ შეგვეხება ცეცხლი, თუ არა რამდენსამე დღეს. უთხარი: თქვენ რა აღთქმა იღეთ ალაჰისაგან? თუ კი ასია, ალაჰი არასდროს შეცვლის თავის აღთქმას. თუ იმას ამბობთ ალაჰზე, რაც თქვენ არ იცით. სულაც არ,
ვისაც ავის საქმე მოუხვეჭავთ და თავიანთი ცოდვა გარშემო ურტყამთ, აი ეგენი არიან ცეცხლის ბინადარნი და იქ დარჩებიან სამუდამოდ. ხოლო რომელთაც ირწმუნეს და ქმნეს სიკეთენი, აი ეგენი არიან სამოთხის ბინადარნი და იქ დარჩებიან სამუდამოდ. აკი აღთქმა ვიღეთ ისრაილის ძეთაგან, რომ არავისთვის ეცათ თაყვანი ალაჰის გარდა და მშობლებს კეთილად მოპყრობოდნენ, ასევე ნათესავებს, ობლებს, ღატაკებს, და რომ ადამიანებისთვის ტკბილი სიტყვა ეთქვათ, აღევლინათ ლოცვა და გაეღოთ ზექათი. მაგრამ მერე აღთქმა და არღვიეთ თქვენ გარდა მცირედისა და თქვენ პირი იბრუნეთ. როცა ავიღეთ ჩვენ აღთქმა თქვენგან, რომ არ დააღვრიდით ერთმანეთის სისხლს და არ გამოაძევებდით ერთმანეთს საკუთარი სახლებიდან, მერე თქვენ დაადასტურეთ და მოწმენიც იყავით ამის. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხართ ისინი, ვინც ერთმანეთს ხოცავდა. ნაწილს თქვენიანებისას საკუთარი სახლებიდან აძევებდით და მათ წინააღმდეგ ცოდვით და მტრობით ერთმანეთს მხარს უბამდით, და თუ ტყვეებად ჩაგივარდებოდნენ, გამოსასყიდს იღებდით მათგან, განდევნა მათი ისედაც გეკრძალებოდათ. ნუ თუ წიგნის ერთ ნაწილს ირწმუნებთ, მეორე ნაწილს კი უარყოფთ. თქვენგან ვინც იქმს ამას, საზღაური ამისა არ იქნება სხვა, თუ არა დამცირება ამ ცხოვრებაში, და აღდგომის დღეს მიეგებათ წარე სარჯელი. ალაჰი უგულისყურო არ არის იმის მიმართ, რასაც აკეთებთ. აი ეგენი, რომელთაც ამ ქვეყნიური ყოფა იმ ქვეყნიურის ფასად იყიდეს და არ შეუმსუბუქდებათ მათ სასჯელი და არც იქნება შეწევნა მათი. სწორედ რომ ჩვენ მივეცით მუსას წიგნი და უკან მივაყოლეთ სხვა შუამავლები და ვუბოძეთ ისას, მარიამის შვილს, ცხადი მოწმობანი და სული წმიდით განვამტკიცეთ. განა ყოველთვის, როცა შუამავალი მოგევლინებოდათ და ისეთ რამეს მოგიტანდათ, რაც თქვენ სულს არ სურდა, არ მედიდურობდით და მათ ერთ ნაწილს სიცრუეში არ ადანაშაულებდით, მეორე ნაწილს კი კლავდით, და თქვეს: გულები ჩვენი დაცულია. არა, ალაჰმა დასწევლა ისინი ურწმუნოების გამო და ამიტომაც ძალიან ცოტა სწამთ. და როცა მიიღეს წიგნი ალაჰისგან, დასტურად იმისა, რაც მათთან იყო, ხოლო ადრე ძლევას ითხოვდნენ მათზე, რომელთაც უარყვეს, და როცა მოუვიდათ მათ, რაც იცოდნენ, უარყვეს იგი, და ალაჰის წევლა ექმნეთ, ურწმუნოთ. რაოდენ ცუდია ის, რაზეც გაყიდეს საკუთარი სული იმის საფასურად, რათა არ ერწმუნათ იგი, რაც ალაჰმა ზემოავლინა იმის შურით, რომ ალაჰი მოჰმადლის თავის სიკეთეს ხოლმე იმას, ვისაც თავად აირჩევს თავის მსახურთაგან. ამგვარად თავს დაიტეხეს რისხვა რისხვაზე, უეჭველად ურწმუნოთათვისა სამარცხვინო სასჯელი. და როცა ეტყვიან მათ: ირწმუნეთ ის, რაც ალაჰმა ზემოავლინა, პასუხობენ: ჩვენ ბწამს ის,
რაც ზემოგვევლინა და უარყოფენ რაც ამას იქითა, თუმცა ის ჭეშმარიტება დასტურია იმის, რაც მათ აქვთ. უთხარი შენ, თუ კი ხართ მორწმუნენი, მაშინ რატომ კლავდით მანამდე ალაჰის შუამავლებს? სწორედ რომ თქვენთან მოვიდა მუსა ცხადი მტკიცებულებებით, მაგრამ თქვენ ხბო დაიდგინეთ კერპად მის შემდეგ, ამიტომ თქვენ ხართ ცოდვილნი. აკი ავიღეთ თქვენგან აღთქმა და მთა აღმართეთ თქვენ ზემოთ, გეჭიროთ მყარად და შეისმინეთ მათ თქვენს, შევისმინეთ და უარყავით, რადგან თავიანთი ურწმუნოების გამო ხბოს სიყვარულით ქონდათ გულები გაჟღენთილი. უთხარი შენ, თუ კი ხართ მორწმუნენი, რაოდენ ცუდია, რომ არ აღიარებთ, რასაც თქვენი რწმენა კარნახობთ. უთხარი შენ, თუ მომავალი სასუფეველი ალლაჰთან მხოლოდ თქვენთვისაა განკუთვნილი სხვა დანარჩენი ხალხის გარეშე და თუ კი მართალნი ხართ, სიკვდილი ინატრეთ. და ვერ ინატრებენ ამას ისინი იმის გამო, რაც უქმნიათ მათ ხელებს. უეჭველად ალაჰი უწყის ცოდვილთ. დიახაც, შენ იხილავ, რომ ისინი ყველაზე მეტად არიან დახარბებულნი სიცოცხლეზე სხვა ადამიანებთან შედარებით, წარმართებზე მეტადაც კი. თითოეულ მათგანს სურს იცოცხლოს 1000 წელს და თუნდაც იცოცხლოს, მაინც არ იქნება ის ტანჯვისაგან მისი მხსნელი და ალაჰი ხედავს, რასაც ჩადიან. უთხარი შენ, ვინც მტრობს ჯებრაილს, უეჭველად მან ზემოუვლინა ის შენს გულს ალაჰის ნებით, დამმოწმებელი იმისა, რაც იყო მანამდე, გზად ჭეშმარიტად და ხარებად მორწმუნეთათვის. ვინც მტერია ხოლმე ალაჰის, მისი ანგელოზების, შუამავლების, ჯებრაილისა და მიქაელის, უეჭველად ალაჰიც მტერია ურწმუნოთათვის. უეჭველად ჩვენ ზემოგივლინეთ ცხადი აიათები და მხოლოდ მიამბოხეთ ცოდვილნი არ ირწმუნებენ მათ. და როცა ყოველთვის აღთქმას დებდნენ, განაარდა არღვია ის მათგან ერთმა ნაწილმა. დიახ, უმეტესი ნაწილი მათგან ურწმუნოა. და როცა მოევლინა მათ ალაჰისგან შუამავალი დასტურად იმისა, რაც მათთან იყო, ზოგიერთმა, რომელთაც ღვთიური წიგნი ჰქონდათ ნაბოძები, ზურგს უკან მოისროლა ალაჰის წიგნი, ვითომდა არ უწყოდნენ მის შესახებ. და გაჰყვნენ ისინი იმას, რასაც ეშმაკები ჩააგონებდნენ სულეიმანის სამეფოს წინააღმდეგ. სულეიმანი ურწმუნო არ ყოფილა, მაგრამ ეშმაკები იყვნენ ურჯულონი, ასწავლიდნენ ხალხს ჯადოსნობას და იმას, რაც ზემოევლინა ორივე ანგელოს ბაბილონში, ჰარუტსა და მარუტს, მაგრამ ეს ორი ისე არ ასწავლიდა ხალხს, თუ არ ეტყოდნენ: ჩვენ ვართ ცდუნება, არ იქმნათ ურწმუნონი, და სწავლობდნენ მათგან, როგორ გაეყარათ ერთმანეთისაგან ცოლ-ქმარი, მაგრამ ამით ზიანს ვერავის მიაყენებდნენ, თუ არა ალაჰის ნება, და სწავლობდნენ იმას, რაც ავნებდა და არ გამოადგებოდა მათ. იცოდნენ ისიც, რომ ვინც ამას ასწავლის, წილი არ ექნება სასუფეველში,
და რა ცუდია ის, რაზეც თავიანთი სული გაყიდეს, ნეტავ სწოდნოდათ. და რომ ერწმუნათ და ღვთის მოშიშნი ყოფილიყვნენ, უეჭველად ალაჰისგან ჯილდო უკეთესი ექნებოდათ, ნეტავ სწოდნოდათ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, არ თქვათ და გვიფარეთ ჩვენ, არამედ თქვით, მოგხედე ჩვენ და შეისმინეთ, რომ ურწმუნოთათვისაა წარე სასჯელი. არის ურვებნენ ისინი, ვინც ურწმუნო იყო წიგნის მფლობელთაგან და არ წარმართნი, რომ ზეგარდ მოვიდეს თქვენზე ღმერთის სიკეთე, მაგრამ ალაჰი ანიჭებს თავის წყალობას იმას, ინებებს ვისაც, და ალაჰი უდიდესი წყალობის ფლობელია. ჩვენ სანამ არ მოვიტანთ მასზე უკეთეს, ან მსგავს მისას, არც ერთ აიათს არ ვაუქმებთ და არცა ვავიწყებთ. განა არიცით, რომ უეჭველად ალაჰი ყოვლის შემძლეა. განა არიცით, რომ ალაჰისა ცათა და ქვეყნის მეუფება და არა ყავთ თქვენ არც მოყვასი და არცა შემწე ალაჰის გარდა. ნუ თუ ის გინდა თქვენ, რომ დაკითხოთ თქვენი შუამავალ ისე, როგორც მუსა იქნა დაკითხული წინათ, და ვინც რწმენა ურწმუნოებაზე გაცვალოს, უეჭველად სწორი გზა დაკარგოს მან. იმ შურის გამო სულში რომ ჩაუბუდდათ მას მერე, რაც ჭეშმარიტება განეცხადა, ბევრნი მოისურვებენ წიგნის მფლობელთაგან ისევ გაქციონ ურწმუნოებად თქვენი რწმენის შემდგომ, ხოლო მიუტევეთ თქვენ და გაეცალეთ, ვიდრე ალაჰი არ მოავლენს მათთვის ბრძანებას. ალაჰი უეჭველად ყოვლის შემძლეა. ლოცვათ დადექით, ზეკათი გაეცით და რას იკეთესაც წაიმძღვარებთ საკუთარი სულისთვის, იმას პოვებთ ალაჰთან. უეჭველად ალაჰი ხედავს, რასაც აკეთებთ. და თქვეს, ვერავინ და ვერასოდეს შევა სამოთხეში იუდეველთა და ქრისტიანთა გარდა. ეს მათი ოცნებებია. უთხარი, მოიტანეთ თქვენი მტკიცებულება, თუ თქვენ მართალნი ხართ. სულაც არა, ვინც გულწრფელად დაემორჩილა ალაჰს და კეთილის მყოფელია, მაშინ მისთვისაა ჯილდო ღვთის წინაშე, და არცა შიში ჰქონდეთ და არცა წუხარება. და ამბობენ იუდეველნი, არაფერზე დგანან ქრისტიანნი. ქრისტიანები კი ამბობენ, არაფერზე დგანან იუდეველნი, არადა წიგნს კითხულობენ, იგივეს იმეორებენ ისინი, რომელნიც არ უწყიან. ალაჰი განსჯის მათ შორის აღდგომის დღეს, რაშიც ვერ თანხმდებოდნენ. და ვინაა იმაზე დესპოტი, ვინცა უკრძალა ალაჰის სალოცავებში მისი სახელი იხსენებოდეს და მოიწადინა მათი განადგურება? სწორედ ასეთებს მართებთ იქ შიშით შესვლა. მათთვისა დამცირება სააქაოს და მძიმე სასჯელი საიქიოს. ალაჰს ეკუთვნის აღმოსავლეთიცა და დასავლეთიც, და საითაც არ უნდა შეტრიალდეთ. ისაა მორჩილებისა და მსახურების მხარე ალაჰისადმი. უეჭველად ალაჰი ყოვლის მომცველია, ყოვლის მცოდნია. და თქვეს, ალაჰმა ძე აირჩიაო, დიდება მას,
უეჭველად მას ეკუთვნის რაცაა ცათა შინა და ქვეყანასა ზედა. ყოველივე მორჩილებს მას. იგია ცათა და ქვეყნის გამჩენი და თუ რამ განიზრახა, საკმარისია უთხრას მას. იქმენ და უმალ იქმნება. ამბობენ ისინი, რომელნიც არ უწყიან ჭეშმარიტებას, ნეტავ დაგლაპარაკებოდა ალაჰი, ან რაიმე სასწაული მოგსლოდაო, ასე ამბობდნენ მსგავსად მათი სიტყვებისა, რომელნიც მათზე უწინ იყვნენ, და რამდენად დაემგვანა მათი გულები ერთმანეთს, ჩვენ უკვე ცხადყავით სასწაულნი ხალხისთვის, ვინც ჭეშმარიტების შეცნობას ელტვოდა. უეჭველად, ჩვენ წარგგზავნეთ შენ, ჭეშმარიტები თურთ მახარობლად და შემგონებლად, და შენ არ მოგეკითხება ჯოჯოხეთის ბინადართაგან, და არ იქნებიან შენგან კმაყოფილნი არც იუდეველნი და არც ქრისტიანნი, სანამ იმათ რწმენას არ გაჰყვები. უთხარი შენ, უეჭველად, ალაჰის გზა, ესაა გზა ჭეშმარიტი. ხოლო თუ იმათ ვნებებს აჰყვები იმის შემდგომ, რაც ცოდნა მოგევლინა, მაშინ ვერც მფარველს და ვერც შემწეს ვერ ნახავ ალაჰისაგან. ისინი, რომელთაც წიგნი ვუბოძეთ, კითხულობენ მას შესაფერისი კითხვით. აი, ისინი, ვისაც სწამთ მისი, ხოლო ვინც უარყოფს მას, წაგებულნი არიან. ჰე ისრაილის ძენო, გაიხსენეთ წყალობა ჩემი, რომელიც გავიღეთ ქვენ და უეჭველად ყავთ რჩეული სამყაროსა ზედა. და გეშინოდეთ იმ დღის, როცა ვერც ერთი სული, ვერც ერთ სულს ვერაფერს გადაუხდის და არ მიიღება არავისგან გამოსასყიდი და ვერც გამოადგება შუამდგომლობა და არც იქნება შეწევნა მათი. აკი სიტყვებით გამოსცადა იბრაჰიმი მისმა ღმერთმა და მანაც აღასრულა ისინი. მაშინ ბრძანა, მე დაგადგენ შენ ხალხის წინამძღვრად, ჰკითხა იბრაჰიმმა, და ჩემს შთამომავლობასაც. მიუგო, ჩემი აღთქმა არ ვრცელდება ცოდვილებზე. დაკი დავადგინეთ ჩვენ ეს სახლი ხალხის შესაკრებად და უსაფრთხოდ მათთვის აიღეთ იბრაჰიმის სადგომი სამლოცველოდ, და ჩვენ აღთქმა დაუდეთ იბრაჰიმსა და ისმაილს. განწმინდეთ ჩემი სახლი მათთვის, ვინც გარშემომვლელია, ღვთისმოსავია, რუქუღისა და სეჯდეს შემსრულებელიაო. დააკითხა იბრაჰიმმა, ღმერთო ჩემო, ჰქმენეს უსაფრთხო მხარედ და მოჰმადლე ნაყოფნი მის ხალხს, ვინც მათგან ირწმუნა ალაჰი და დღე უკანასკნელი. მან ბრძანა, და ვინც უარყო, მათ ცოტა ხანს ვადროვებ, მერე კი ძალით მივიყვან ცეცხლის საშჯელთან. და რა საზარელი ფინიშია! და როცა იბრაჰიმი ამაღლდა სახლის საძირკველზე ისმაილთან ერთად, ევედრებოდა: ღმერთო ჩვენო, მიიღე ჩვენგან, რამე თუ შენ ხარ უეჭველად ყოვლის მსმენი, ყოვლის მცოდნე.
ღმერთო ჩვენო, გვქმენი ჩვენ, შენ დამორჩილებად და ჩვენი შთამომავლებიდან შენ დამიმორჩილი თემი. გვასწავლე ჩვენი საღვთო წესები და მოგვიტევე უეჭველად შენახარ მიმტევებელი. წყალობელი, ღმერთო ჩვენო, და მოავლინე მათში შუამავალი მათივე წიაღიდან, რომელიც წაუკითხავს მათ შენ საიათებს, ასწავლის მათ წიგნს და სიბრძნეს, განწმენს მათ უეჭველად შენ ახარ ძლევამოსილი, ბრძენი. და ვინ შეაქცევს ზურგს იბრაჰიმის რჯულს, თუ არა სულწაწყმედილისა? ვფიცავ, ჩვენ ავირჩიეთ იგი ამ ქვეყნად და უეჭველად საიქიოში მართალთა შორის იქნება იგი. როცა უთხრა მას ღმერთმა მისმა: იქმენ მუსლიმი, მიუგო მან: ვიქმენ მუსლიმი სამყაროთა ღმერთისა? და უანდერძა იბრაჰიმმა ის თავის შვილებს და იაყუბმაც: ჰეი შვილნო ჩემო, უეჭველად ალაჰმა აგირჩიათ თქვენ სარწმუნოება და ისე არ მოკვდეთ, არ აღესრულოთ მუსლიმად თქვენ. ნუ თუ მომსწრენ იყავით იმისა, თუ როგორ ეახლა სიკვდილი იაყუბს, მაშინ ჰკითხა მან თავის ძეთ: ვის ცემთ თაყვანს ჩემს შემდგომ? მიუგეს: შენს ღმერთს ცემთ თაყვანს და ღმერთსა შენი წინაპრებისას, იბრაჰიმისას, ისმაილისას და ისაკისას. ერთადერთ ღვთაებას და ჩვენ ვართ მუსლიმი მისი. ესაა ხალხი აცგარ დასული, მათია ის, რაც მოიხვეჭეს, და თქვენია ის, რაც მოიხვეჭეთ, და არ მოგეკითხებათ ის, რაც მათ უკეთებიათ. და თქვეს: იყავით იუდეველნი ან ქრისტიანნი, რომ ეწიოთ ჭეშმარიტებას, უთხარი შენ არა იბრაჰიმის ჰანიფის რწმენისა და ის არ ყოფილა წარმართთაგანი. თქვი, რომ ვიწამეთ ჩვენ ალაჰი და ის, რაც მოგვევლინა ჩვენ და რაც მოევლინა იბრაჰიმს, ისმაილს, ისაკს, იაკობს და შტოებს, და რაც ებოძა მუსას, ისას და სხვა შუამავლებს მათი ღმერთისგან, და არ განვასხვავებთ რომელსამეს მათ შორის, და ჩვენ მორჩილნი ვართ მისი. და თუ ეგენ ირწმუნებენ ისე, როგორც თქვენ ირწმუნეთ მისი, უეჭველად სწორ გზას ადგანან. და თუ ზურგი შეაქციეს, მაშინ ნამდვილად განდგომილნი არიან, ხოლო ალაჰი საკმარისია შენთვის მათ წინაშე, და იგია ყოვლის მსმენი, ყოვლის მცოდნე. ალაჰის საღებავი და ვისა აქვს ალაჰზე უკეთესი საღებავი? და ჩვენ მხოლოდ მას ვცემთ თაყვანს. უთხარი შენ, განა შეგვეკამათებით ღმერთის გამო, როცა ის ჩვენი ღმერთიცა და თქვენი ღმერთიც? ჩვენი ნამოქმედარი ჩვენთვისა და თქვენი ნამოქმედარი თქვენთვის, და ჩვენ ვართ მისადმი გულწრფელნი. ან ამბობთ იმას: უთუოდ იბრაჰიმი, ისმაილი, ისაკი და იაკობი შტოები იყვნენ იუდეველნი ან ქრისტიანნი, უთხარი შენ: თქვენ უკეთიცით თუ ალაჰმა? და ვინაა იმაზე უფრო ცოდვილი, ვინც დამალა მოწმეობა
რომელიც მასთანაა ალლაჰისაგან. და ალლაჰი უგულისყურო არ არის იმის მიმართ, რასაც აკეთებთ. ესაა ხალხი აწგარდასული. მათია ის, რაც მოიხვეჭეს და თქვენია ის, რაც მოიხვეჭეთ და არ მოგეკითხებათ ის, რაც მათ უკეთებიათ. ხალხთა შორის ცნობა მიხდინიტყვიან, რა მაბრუნებინათ პირი თავიანთი ყიბლისგან, რომლისკენაც წინათ იდგნენ, უთხარი შენ, ალლაჰს ეკუთვნის აღმოსავლეთიც და დასავლეთიც. ჭეშმარიტ გზაზე დაადგენს იმას, ინებებს ვისაც. და ამგვარად დაგადგინეთ თქვენ შუა თემად, რათა მოწმენი იყოთ ადამიანთა მიმართ და შუამავალი მოწმე იყოს თქვენს მიმართ. და დავადგინეთ ყიბლე, რომლისკენაც იდექი მხოლოდ იმიტომ, რომ გამოგეცნო, ვინ მიჰყვება შუამავალს და ვინ გაბრუნდებოდა უკან ქუსლებზე შემდგარი. სწორედაც ძიმე იყო ეს, მაგრამ არა იმათვის, რომელიც სწორგზას დააყენა ალაჰმა. ალაჰი არ დაგიკარგავთ თქვენსავე რწმენას. უეჭველად, ალაჰი ლმობიერი და მწყალობელია ხალხის მიმართ. ჩვენ დაგინახეთ უკვე რამდენჯერ აღაპყარი სახე ზეცისკენ და უეჭველად ჩვენ მიგაბრუნებთ ყიბლისკენ, მისით კმაყოფილი იქნები. მაშ მიაბრუნე სახე შენი მესჯიდი ჰარამისკენ და სადაც არ უნდა იყოთ, მიაბრუნეთ სახე თქვენი მის მხარეს. უეჭველად, რომელთაც ებოძათ წიგნი, დიახაც უწყიან, რომ იგი ჭეშმარიტება მათი ღმერთისგანაა. და ალაჰი უგულისყურო არ არის იმის მიმართ, რასაც აკეთებთ. იმათ, რომელთაც წიგნი ებოძათ, ყველა სასწაული რომ აჩვენო, მაინც არ გაჰყვებიან შენ ყიბლეს და არც შენ გაჰყვები მათ ყიბლეს. არც ერთმანეთის ყიბლეს არ მიხვებიან ისინი. და თუ შენ აჰყვები მათ სურვილებს, მას მერე, რაც მიიღე ცოდნა, უეჭველად, შენ მაშინ ცოდვილთაგან იქნები. რომელთაც ვუბოძეთ წიგნი, ისე იცნობენ მას, როგორც საკუთარ შვილებს. და უეჭველად, მათგან ერთი ნაწილი მალავს ჭეშმარიტებას. არა და ისინი უწყიან. ჭეშმარიტება შენი ღმერთისგანაა, და ნუ იქნები შენ მათ შორის, ვისაც ეჭვიეპარება. ყველა თქვენგანს ერთი მხარე აქვს, რომლისკენაც სახეს მიაპყრობს. მას შეეჯიბრეთ ერთმანეთს სიკეთის ქმნაში, სადაც არ უნდა იყოთ. ალაჰი შეკრებთ ყველას ერთად. უეჭველად, ალაჰი ყოვლის შემძლეა. საიდანაც გამოხვიდე, სახე მიაბრუნე მესჯიდი ჰარამისკენ, უეჭველად, ის ჭეშმარიტებაა შენი უფლისგან. უეჭველად, ალაჰი უგულისყურო არ არის იმის მიმართ, რასაც აკეთებთ. და საიდანაც გამოხვიდე, სახე მიაბრუნე მესჯიდი ჰარამისკენ, და სადაც არ უნდა იყოთ, მიაპყარით სახეები იმ მხარეს, რომ არ ქონდეს ხალხს მტკიცებულება თქვენს წინააღმდეგ, გარდა მათი, რომელთაც ქმნეს უსამართლობა. ნუ გეშინიათ მათი და გეშინოდეთ ჩემი, რათა სრულყო წყალობა ჩემი თქვენდამი, ეგების ჭეშმარიტ გზას დაადგეთ. ნამდვილად ჩვენ მოგივლინეთ თქვენ შუამავალი თქვენივე წიაღიდან. ის თქვენ გიკითხავთ ჩვენ საიათებს, განგწმენთ
და გასწავლით წიგნსა და სიბრძნეს და გასწავლით იმას, რაც ადრე არ იცოდით. მას გამიხსენეთ მე, რათა გაგიხსენოთ თქვენ, იყავით ჩემ და მიმადლიერნი და არ იყოთ უმადურნი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, ეძიეთ შველა მოთმინებასა და ლოცვაში, უეჭველად ალაჰი მომთმენებთან ერთადაა. ვინც დაეცემა ალაჰის გზაზე, არ თქვათ მკვდრები, არამედ ცოცხლები არიან, მაგრამ თქვენ ვერ გრძნობთ. და უეჭველად ჩვენ გწდით თქვენ ცოტა შიშითა და შიმშილით, ქონების სულთა და ნაყოფთა ნაკლებობით და შენ ახარე მომთმენთ, რომელთაც ეწიათ რაიმე უბედურება და თქვეს, უეჭველად ჩვენ ალაჰს ვეკუთვნით და უეჭველად მის და მივიქცევით ჩვენ. აი ისინი, ვისზეც ლოცვაა მათი ღმერთისა და წყალობა, და ისინი ჭეშმარიტ გზაზე დგანან. უეჭველად საფა და მერვე ალაჰის დადგენილი ნიშანთაგანია, და ვინც ჰაჯობა აღასრულოს ამ სახლში, ან უმრაში ასრულოს, ცოდვად არ ჩაეთვლება თუ გარშემოულის ორივეს, და ვინც თავისი სურვილით სიკეთეს იქმს, ალაჰი უეჭველად მადლიერია, ყოვლის შემძლეა. უეჭველად, რომელნიც მალავენ ჩვენს მიერ ზემოვლენილ ცხად მტკიცებულებებსა და მოძღვრებას, მას შემდეგ, რაც ჩვენ იგი ხალხთათვის წიგნში ნათელყავით, ნამდვილად მათ წევლის ალაჰი და მაწყევარნიც, გარდა მათი, რომელთაც მოინანიეს, გამოსწორდნენ და ნათელი მოჰფინეს ჭეშმარიტებას. მაშაი მათ მონანიებას მივიღებ, ვინაიდან მე ვარ მიმტევებელი, წყალობელი. უეჭველად, რომელთაც უარყვეს და ისე მოკვდნენ, რომ ურწმუნოება დარჩნენ, მათზეა წყევლა ალაჰისა, ანგელოზებისა და ყველა ადამიანისა. ისინი სამუდამოდ იქ დარჩებიან, არ შეუმსუბუქდებათ სასჯელი მათ და არ იქნებიან შეწყალებულნი. და თქვენი ღმერთი ერთი ღმერთია, არ არსებობს ღვთაება გარდა მისი, მოწყალისა, წყალობელისა. უეჭველად, ცათა და დედამიწის გაჩენაში, დღეღამის ცვლაში და გემებში, ზღვით რომ მიმოაქვთ, რაც ადამიანებს ჭირდებათ, და წყალში, რომელიც ალაჰმა ცით მოავლინა და გააცოცხლა მიწა მისი სიკვდილის მერე, და ყველანაირი ცხოველი მიმოფანტა მასზე, ქარების მონაცვლეობაში და მორჩილ ღრუბლებში, ცასა და მიწას შორის სასწაულებია იმ ხალხისთვის, რომელნიც გონებას მოუხმობენ. ადამიანებს შორის არიან ისეთნიც, რომლებიც ალაჰის გარდა მის თანაზიარსა და თანასწორს აღიარებენ. მათ უყვართ ისინი, როგორც უნდა უყვარდეთ ალაჰი, ხოლო რომელთაც იწამეს, უფრო ძლიერ შეყვარებულნი არიან ალაჰისადმი. ნეტავ შეეძლოთ იმათ, ვინც ცოდვილია, დაინახონ სასჯელი და დარწმუნდნენ, რომ ალაჰისაა ძალა ყოველი და რომ ალაჰი მკაცრი სასჯელის მომვლენია. მას, რომელთაც მიყვებოდნენ ისინი, იხილავენ წამებას და განერიდებიან იმათ, რომელთაც მიყვებოდნენ, და მათ შორის კავშირი გაწყდება. და თქვეს მათ, რომელნიც მიყვებოდნენ, ნეტავ შეგვეძლოს უკან დაბრუნება
რომ განვუდგეთ მათ ისევე როგორც ეგენი განგვიდგნენ ჩვენ, ასე დაანახებს ალაჰი მათ მათსავე დამღუპველ ნამოქმედარს და ვერ დააღწევენ თავს ცეცხლსა ეგენი. ჰეი ადამიანებო, ჭამეთ რაც არის ნება დართული და სუფთა ამ ქვეყანაზე და არ გაჰყვეთ ეშმაკის კვალს, უეჭველად იგი აშკარა მტერია თქვენი. იგი გიბრძანებთ მხოლოდ ავსა და საზიზღარს და რომ თქვათ ალაჰზე ის, რაც არ უწყით. და როცა ეტყვიან მათ, მისდიეთ იმას, რაც ალაჰმა გარდმოგივლინათ, პასუხობენ: არა, ჩვენ იმას მივდევთ, რაზეც ჩვენი მამები იდგნენ. და თუ კი მათ მამებს არაფერი გაეგებოდათ და სწორი გზით არ მიდიოდნენ, ისინი, რომელთაც უარ ხვეს, გვანან იმას, რომელიც უყვირის, ვისაც ყვირილისა და შეძახილის მეტი არაფერი ესმის. ყრუნი, მუნჯნი და ბრმანი არიან, ამიტომაც მათ განსჯის უნარი არ გააჩნიათ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, ჭამეთ, რაც რამ კარგი საზრდო მოგმადლეთ და მადლობა შესწირეთ ალაჰს, თუ კი თქვენ მხოლოდ მას ცემთ თაყვანს. მან ხომ მხოლოდ ლეში, სისხლი და ღორის ხორცი აგიკრძალათ თქვენ და ის, რაც დაიკლა ალაჰის სახელის მოუხსენიებლად. ხოლო ის, ვინც იძულებული იყოს და არ დაარღვევს უფლებას და ზღვარს არ გადავა, არ იქნება ცოდვად მათთვის, უეჭველად ალაჰი შემწყნარებელია, წყალობელია. უეჭველად, რომელნიც ალაჰის გარდმოვლენილი წიგნიდან რამეს მალავენ და მცირე რამ ფასეულობას იყიდიან ამით, აი ისინი, რომელნიც მხოლოდ ცეცხლით ამოივსებენ მუცლებს და არ დაელაპარაკება მათ ალაჰი აღდგომის დღეს და არ განსწმენც მათ და მათთვისა წარე სარჯელი. აი ეგენი, რომელთაც ჭეშმარიტების ფასად ცდომილება იყიდეს, სასჯელი მოწყალების ფასად. და რა გამძლენი არიან ეგენი ცეცხლისა? ეს იმისთვის, რომ ალაჰმა გარდმოავლინა წიგნი ჭეშმარიტები თურთ და უეჭველად, რომელთაც უთანხმოება აქვთ წიგნის თაობაზე ჭეშმარიტებისგან, შორს ღრმა განხეთქილებაში იმყოფებიან. სიკეთე მარტო ოდენ აღმოსავლეთის და დასავლეთის მხარეს სახის მოპყრობით არ შემოიფარგლება, არამედ სიკეთე ისა, ვინც ირწმუნა ალაჰი და დღე უკანასკნელი. ანგელოზები, წიგნი და შუამავლები, უყვარს ქონება, მაგრამ მაინც ურიგებს ახლობლებს, ობლებს, უპოვრებს, მოგზაურებს, თხოვნელებსა და მონებს, ლოცვათ დგება, ზექათს არიგებს და ასრულებს პირობას, თუ კი დებს მას, მოთმინებით იტანს უბედურებას, გასაჭირსა და განსაცდელს. სწორედ ეგენი არიან ერთგულნი და დაცულნიც სწორედ ეგენი არიან. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, სავალდებულო გახდა თქვენ და სამაგიეროს გადახდა მოკლულთათვის, თავისუფალი თავისუფლების წილ და მონა მონის წილ და ქალი ქალის წილ, ხოლო ვისაც ეპატიოს რამე თავისი ძმისგან წესისამებრ, უნდა მოიქცეს იგი და აუნაზღაუროს კეთილად. ესაა შეღავათი თქვენი ღმერთისგან და წყალობა, და ვინც ზღვარს გადავიდეს, ამის მერე
წარე საშჯელი მიეზღოს მას. ჰეი გონიერნო, სამაგიეროს გადახდაში სიცოცხლეა თქვენთვის. ეგების დაცული იქმნეთ ყოველივე ცუდისაგან. სავალდებულო გახდა თქვენ და როცა სიკვდილი ეწევა რომელიმე თქვენგანს და თუ რაიმე სიკეთეს ტოვებს, მაშინ მშობლებსა და ახლობლებზე ანდერძი, წესისამებრ, ერთგვარი ვალია ღვთისმოშიშებზე. და ვინც შეცვლის ანდერძს მას მერე, რაც მოისმინა, მაშინ ცოდვა მისი მხოლოდ იმათზეა, ვინც სცვლის მას. უეჭველად, ალაჰი ყოვლის მომსმენია, ყოვლის მცოდნია. ხოლო ვინც შიშობდეს მოანდერძის უნებლიე შეცდომას ან განზრახ უსამართლობას და ვითარება გამოასწოროს მათ შორის, ცოდვად არ ჩაეთვალოს მას. უეჭველად, ალაჰი შემწყნარებელია, წყალობელია. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, სავალდებულო გახდა თქვენ და მარხვა, როგორც სავალდებულო იყო მათთვის, ვინც თქვენ უწინარეს იყო, ეგების დაცული იქმნეთ ყოველივე ცუდისგან. განსაზღვრულ დღეებში გევალებათ მარხვა, თუ რომელიმე თქვენთაგანი ავადა ან გზაშია, იმარხულოს ამდენივე სხვა დღეებში. ხოლო იმათ, ვისაც შეუძლიათ, მაგრამ ვერ მარხულობენ უკურნებელი სენის ან სიბერის გამო, გამოისყიდონ უპოვრის გამოკვებით. და თუ ვინმე საკუთარი სურვილი დიკმს სამადლოს, ეს მისთვისვია უკეთესი, და რომ იმარხულოთ, ეს თქვენთვისაა უკეთესი, თქვენ რომ იცოდეთ. რამადანის თვეა, რომელშიც ზემოვლინებულ იქნა ყურანი ჭეშმარით გზად ხალხისთვის და ცხად ცნობარად ჭეშმარიტი გზისა და განმასხვავებლად ჭეშმარიტებისა ბათილისაგან. და თქვენგან ვინც იხილოს ეს თვე, იმარხულოს მასში. და ვინც ავად იყოს ან გზავრობაში ამდენივე სხვა დღეებში, ალაჰის ნებაა თქვენთვის შვება და არა ვნება. და რომ შეასრულოთ ეს რაოდენობა და ადიდოთ ალაჰი იმისთვის, რომ ჭეშმარიტ გზას დაგადგინათ, ეგებ მადლიერნი იყოთ. და თუ შეგეკითხებიან შენ ჩემი მსახურნი, ჩემს შესახებ, უეჭველად, მე ახლოს ვარ. შევისმენ მლოცველის ვედრებას, როცა ის შემევედრება. მაშ შეისმინონ ჩემი და მირწმუნონ მე, ეგებ სწორი გზით წავიდნენ. ნება დართული იქმნა თქვენთვის მარხვის დროს ღამით ცოლებთან თანაცხოვრება. ისინი სამოსელია თქვენი და თქვენ ხართ სამოსელი მათი. ალაჰმა იცოდა, რომ თავს იწვალებდით, ამიტომაც მიიღო თქვენი სინანული და მოგიტევათ. ახლა შეგიძლიათ თანაეცხოვროთ მათ და ეძიოთ, რაც ალაჰმა დაგიწესათ. ჭამეთ და სვით, ვიდრე განთიადისას თეთრი ძაფი განირჩეოდეს შავი ძაფისგან. მერე სრულქმენით მარხვა ღამემდე და როცა სამლოცველოებში ღვთისმსახურებად ხართ შემდგარი, არ ეთანაცხოვროთ მათ. ესა საზღვრები ალაჰისა და არ მიუახლოვდეთ მათ. ასე განუმარტავს ალაჰი ხალხს თავის აიათებს. ეგების დაცული იქმნან ყოველივე ცუდისგან. არაკანონიერად არ შეუჭამოთ ერთმანეთს ქონება
და არ ჩაიდინოთ შეგნებულად ეს, ქრთამი არ მისცეთ მსაჯულთ, რათა ხალხს ქონების ერთი ნაწილი შეუჭამოთ უსამართლოდ. გეკითხებიან შენ ახალმთვარეთა შესახებ, უპასუხე, ის არის განსაზღვრული ვადები ხალხისთვის და ჰაჯისთვის. ღვთისმოსაობა არ არის ის, რომ სახლებში მათი უკანა მხრიდან შეხვიდეთ. ღვთისმოსაობა, როცა ღვთის მოშიში ხარ, მას შედით სახლებში მათი კარიდან და გეშინოდეთ ალაჰის, ეგების იქმნეთ გადარჩენილნი. და ებრძოლეთ ალაჰის გზაზე იმათ, რომელნიც თქვენ გებრძვიან, მაგრამ ზღვარს არ გადახვიდეთ. უეჭველად ალაჰს არ უყვარს ზღვარ გადასულნი. მოჰკალით ისინი, სადაც წააწყდეთ მათ და განდევნეთ იქიდან, საიდანაც მათ თვითონ თქვენ გამოგდევნეს. წნეხში ჩაგდება, ხოცვა ჟლეტაზე უარესია, და არეომოთ მათ მესჯიდი ჰარამთან, ვიდრე თვითონ არ გეომოთ იქ. ხოლო თუ თავს დაგესხმიან თქვენ, მაშინვე მოჰკალით. ასეთია ურწმუნოთა საზღაური. და თუ მათ შეწყვიტეს, უეჭველად ალაჰი მოწყალია, წყალობელია. და ეომეთ, სანამ არ მოისპობა საცდური და არ დამკვიდრდება სარწმუნოება ალაჰისა. და თუ შეწყვეტენ, მტრობაც დასრულდეს. თვინიერ დესპოტთა მიმართ. აკრძალული თვე, აკრძალული თვის წინაშე და ნაკრძალების სამაგიეროა. ვინც გემტერებად თქვენს უმტრეთ, ისე უმტრეთ, როგორც ის გმტრობთ, და გეშინოდეთ ალაჰისა. იცოდეთ, რომ ალაჰი ღვთის მოშიშებისკენაა. გაიღეთ ალაჰის გზაზე და თავი არ ჩაიგდოთ საფრთხეში თქვენივე ხელით, და სიკეთე აკეთეთ. უეჭველად ალაჰს უყვარს კეთილის მყოფელები. სრულად აღასრულეთ ჰაჯი და უმრა ალაჰისთვის. თუ რამე გაბრკოლებთ, მაშინ შესაწირი პირუტყვი გაგზავნეთ, რაც გიადვილებათ, და არ გადაიპარსოთ თავი, სანამ შესაწირი თავის ადგილას არ ჩავა. თუ რომელიმე თქვენგანი ავადა ან რაიმე სენმა თავი გადააპარსვინა, გამოსასყიდია მარხვა, მოწყალების გაღება ან შესაწირი. მაგრამ როცა უსაფრთხოდ ხართ, მაშინ ვინც აღასრულებს უმრას ჰაჯთან ერთად, მან შეწიროს პირუტყვი, რაც იადვილება. თუ ეს არ მოეპოება, იმარხულოს სამი დღე ჰაჯობის დროს და შვიდი, როცა დაბრუნდება. ეს არის სრული ათი. ეს იმათთვის, ვისი ოჯახიც მესჯიდი ჰარამთან სიახლოვეს არ სახლობს. და გეშინოდეთ ალაჰის, იცოდეთ, რომ ალაჰის სასჯელი კაცრია. ჰაჯობა ცნობილ თვეებშია, და ვინც ამ დროს აღასრულებს ჰაჯს, არ ეთანაცხოვროს ქალს, არ იბილწოს, არ იჩხუბოს ჰაჯის დროს, და რასაც კარგს იქმთ, ამას უწყის ალაჰი. გაიმზადეთ საგზალი, მაგრამ საუკეთესო საგზალი. უეჭველად ღვთის მოშიშობა. ჰეი გონიერნო, გეშინოდეთ ჩემი. ცოდვა არ გექნებათ, თუ ეძიებთ სარგებელს თქვენი ღმერთისგან, და როცა დაიძურებით არაფატიდან, ახსენეთ ალაჰი მეჟღერი ჰარამთან და გაიხსენეთ იგი, როგორ დაგადგინა ჭეშმარიტ გზას. თუმცა კი ადრე
გზასამცდარი იყავით თქვენ. შემდეგ დაიძარით იქით, საითაც ხალხი დაიძრა და ალახს მიტევება შესთხოვეთ. უეჭველად, ალახი შემწალია, წყალობელია. როდესაც დაასრულებთ თქვენს ღვთის მსახურებანს, გაიხსენეთ ალახი ისე, როგორც თქვენს მამებს გაიხსენებდით, ან უფრო მხურვალეთ. და ადამიანთაგან, ვინც იტყვის, ღმერთო ჩვენო, მოგვეცი ჩვენ სიკეთე ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში, წილი არ ექნებათ იმ ქვეყნიურში. და იმადგან, ვინც ამბობს, ღმერთო ჩვენო, მოგვეცი ჩვენ სიკეთე ამ ქვეყნიურ ცხოვრებაშიც და იმ ქვეყნიურშიც, დაგვიფარე ჩვენ ცეცხლის სასჯელისგან. მათ წილად ერგებათ ის, რაც მოიხვეჭეს, და ალაჰი სწრაფგამკითხველია. და ახსენეთ ალაჰი განსაზღვრულ დღეებში, ვინც ორი დღით იჩქაროს, ცოდვათ არ ჩაეთოლება, და ვინც დააგვიანოს, ცოდვათ არ ჩაეთოლება, ეს მათთვის, ვინც ღვთის მოშიშია. გეშინოდეთ ალაჰისა და იცოდეთ, რომ მის წინაშე იქნებით შეკარებილნი. და ადამიანთაგან, რომელიც ამ ქვეყნიურ ცხოვრებაზე საუბრით ყიბლავს შენ და ალაჰს იმოწმებს თავისი გულის ნადების დასამტკიცებლად, სწორედ იგია ყველაზე დაუნდობელი მტერი. და როცა გაგეცალა შენ დაძრწის დედამიწაზე არეულობის გამოსაწვევად და სურს გაანადგუროს ნათესები და შთამომავლობა, ალაჰს კი არ უყვარს არეულობა. როცა მას ეტყვიან, ალაჰის საგეშინოდეს, მას ცოდვის წადილი იპყრობს, მისთვის ჯოჯოხეთი წკმარა და რასაშინელი სარეცელია. ადამიანთაგან არის ისეთიც, ვინც ალაჰის კმაყოფილების მოპოვების სურვილით საკუთარ სულსაც არ დაიშურებს, და ალაჰი შემბრალია სახურთა მიმართ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, შედით სრულად მორჩილებაში და არ გაჰყვეთ ეშმაკის კვალს, რამე თუ იგი ცხადი მტერია თქვენი. და თუ მაინც წაბორძიკდით მას მერე, რაც ზემოგევლინათ ცხადი მოწმობანი, იცოდეთ, რომ ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. ნუ თუ ისინი მხოლოდ იმას ელოდებიან, რომ ალაჰი გამოეცხადებათ ღრუბლების საფარიდან ანგელოზებითურთ, საქმენი გადაწყდა და საქმენი დაბრუნდებიან ალაჰთან. ჰკითხე ისრაილის შვილთ, რამდენი ცხადი სასწაული მოვუვლინეთ მათ, და ვინც ალაჰის მინიჭებულ წყალობას შეცვლის მას მერე, რაც ებოძა, უეჭველად, ალაჰი კაცს საზღაურიანია. რომელნიც ურწმუნონი არიან, მოკაზმულია ჩვენებად მათ ამ ქვეყნიური ცხოვრება და დასცინიან იმათ, რომელთაც ირწმუნეს და რომელნიც ღვთის მოშიშნი არიან. მათზე აღმატებული იქნებიან აღდგომის დღეს და ალაჰი უთვალავს უბოძებს, ინებებს ვისაც. ადამიანები ერთ თემად იყვნენ და ალაჰმა შუამავალნი წარმოგზავნა მახარობლებად და შემგონებლებად, და ღვთიური წიგნი ზემოავლინა მათთან ერთად ჭეშმარიტებით,
რათა ადამიანთა შორის ის გადაეწყვიტა, რაზეც ვერ თანხმდებოდნენ, ხოლო ვერ თანხმდებოდნენ ერთმანეთის შურით მხოლოდ ისინი, რომელთაც მათ შემდგომ ებოძათ ის, რაც ცხადი მოწმობანი მოუვიდათ და რომელთაც ირწმუნეს, ისინი დაადგინა ალაჰმა თავისი ნებით იმ ჭეშმარიტებისაკენ, რაზეც ვერ თანხმდებოდნენ, და ალაჰი სწორ გზაზე დაადგენს ინებებს ვისაც. ნუ თუ გეგონათ, რომ სამოთხეში შეხვიდოდით მაშინ, როცა ჯერ არ მოგსულიათ ის, რაც თქვენს უწინ გარდასულებს მოევლინათ, მათ უბედურება და გაჭირვება შეეხო და ისე შეირყნენ, რომ შუამავალი და ისინიც, რომელთაც მასთან ერთად ირწმუნეს, ამბობდნენ: როდის შეგვეწევა ალაჰი? უთუოდ ალაჰის შეწევნა ახლოსაა. გეკითხებიან ისინი შენ: რა გავცეთ? უპასუხე: რასაც გასცემთ სიკეთეს მშობლებისთვის, ახლობლებისთვის, ობლებისთვის, უპოვრებისთვის, მოგზაურებისთვის, და რას იკეთესაც იქმთ, უეჭველად, ალაჰი უწყის მას. ომი თქვენთვის საძულველიც რომ იყოს, მაინც სავალდებულო გახდა თქვენ და იქნებ თქვენ გძულდეთ რამე, მაგრამ ის რამე კარგია თქვენთვის, და იქნებ თქვენ გიყვარდეთ რამე, მაგრამ ის ცუდია თქვენთვის. ჭეშმარიტად უწყის ალაჰი, თქვენ კი არ იცით. გეკითხებიან ისინი აკრძალულ თვეში ომის შესახებ, უპასუხე: ბრძოლა აკრძალულ თვეში დიდი ცოდვა, ალაჰის გზიდან გადახვევა, ურწმუნოება მის მიმართ და მესჯიდი ჰარამის მიმართ, იქ მცხოვრებთა განდევნა კიდე უფრო დიდი ცოდვა ალაჰის წინაშე, რამე თუ საცდური უარესია, ვიდრე კვლა, ხოლო ისინი არ შეწყვეტენ თქვენთან ბრძოლას, სანამ არ გადაგიყვანენ თქვენი წმენიდან, თუ კი შეძლებენ ამას, და თუ რომელიმე თქვენგანი განეშორება თავის სარწმუნოებას და მოკვდება ურწმუნოდ, ასეთებს ამაოებად ექცევათ ამ ქვეყნიური და იმ ქვეყნიური ცხოვრება. აი, ცეცხლის ბინადარნი ისინი იქ სამუდამოდ დარჩებიან. უეჭველად, რომელთაც ირწმუნეს, გადაიხვეწნენ სამშობლოდან და იბრძოლეს ალაჰის გზაზე, აი, ისინი ალაჰის მოწყალებას იმედოვნებენ, რამე თუ ალაჰი მიმტევებელია, წყალობელია. ისინი გეკითხებიან შენ ალკოჰოლური სასმელისა და ყუმარის შესახებ: მიუგე, ორივე დიდი ცოდვა და სარგებელიც ხალხისთვის, მაგრამ ცოდვა უფრო ჭარბია, ვიდრე სარგებელი. და გეკითხებიან: რა გასცენ? უპასუხე: საჭიროზე ზედმეტი. ასე განგიმარტავთ ალაჰი თავის აიათებს, ეგებ დაფიქრდეთ. სააქაო და საიქიო ცხოვრებაზე და გეკითხებიან ისინი ობლებზე, უპასუხე: შენ მათზე ზრუნვა კარგია, ხოლო თუ საქმეში შეეზავებით ერთმანეთს, ისინი ძმები არიან თქვენი. ალაჰი განარჩევს კეთილის მყოფელს ავის მყოფელისგან, და თუ ალაჰი ინებებს, გასაჭირში ჩაგაგდებთ.
უეჩველად ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. არ შეირთოთ წარმართი ქალები, ვიდრე არ ირწმუნებენ. მორწმუნე მხევალი უკეთესია წარმართ ქალზე, თუნდაც ქხიბლავდეთ ის და არ მიათხოვოთ ქალი წარმართ კაცებს, სანამ არ ირწმუნებენ ისინი. მორწმუნე მონა ნამდვილად უმჯობესია, ვიდრე წარმართი კაცი, თუნდაც ქხიბლავდეთ ის. ისინი ცეცხლისკენ გიხმობენ, ალაჰი გიხმობთ თავისი ნებით სამოთხისკენ, მიტევებისკენ, და განუმარტავს ადამიანებს თავის აიათებს. ეგებ გაიხსენონ და შეისმინონ. ისინი გეკითხებიან ქალთა წესის შესახებ. უპასუხე შენ, ეს სატკივარია. განერიდეთ ქალებს დედათა წესის დროს და არ გაეკაროთ მათ, სანამ არ განიწმინდებიან. და როცა განიწმინდებიან, მიდით მათთან ისე, როგორც ეს ალაჰმა დაგიწესათ. უეჭველად ალაჰს უყვარს მომნანიებელნი და უყვარს განწმენდილები. თქვენი მეუღლეები, ყანა თქვენი, შედით თქვენს ყანაში, როგორც გენებოთ და საკუთარი თავისთვის წარიმძღვარეთ. და გეშინოდეთ ალაჰის, იცოდეთ, რომ თქვენ შეხვდებით მას და ახარეთ მორწმუნეთ. სიკეთის გაკეთების, ცუდისგან განდგომის და ადამიანებს შორის ურთიერთობების გამოსწორებისათვის ზღუდეთ არქმნათ ალაჰი თქვენი ფიცისა. უეჭველად ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. ალაჰი არ დაგჯდის თქვენ ფიცისთვის, რომელიც განზრახ არ წარმოგითქვამთ, მაგრამ დაგჯდით იმისთვის, რაც თქვენმა გულებმა მოიხვეჭა. უეჭველად ალაჰი შემდობია, შემწყნარებელია. რომელნიც დაიფიცებენ არ გაკარებას თავიანთ ცოლებთან, თავშეკავება მათთვის 4 თვე, მაგრამ თუ კი ამ ვადაში უკუმო იქცევიან, უეჭველად ალაჰი შენდობია, წყალობელია. და თუ გაყრას გადაწყვეტენ, უეჭველად ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. გაცილებული ქალები თავს იკავებენ სამ ქალთა წეს. თუ სწამთ ალაჰი და დღე უკანასკნელი, ნება არა აქვთ დამალონ, რაც ალაჰმა გაუჩინა მათ საშვილოსნოებში, ხოლო მათი ქმრები უფრო ღირსეულნი არიან, ამ დროს დაიბრუნონ ისინი, თუ კი სურთ შერიგება, და ქალებს აქვთ იგივე უფლებები, რა უფლებებიც მათზე აქვთ კანონის ფარგლებში. ოღონდ ქმრები მათზე მაღლა არიან, ერთი საფეხურით. უეჭველად ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. განქორწინება მხოლოდ ორჯერა შესაძლებელი. ამის შემდგომ თქვენ ან დაიტოვებთ ცოლებს წესისამებრ, ან გაეყრებით კეთილგანწყობით. ნება დართული არ არის არანაირი თქვენს მიერ ნაჩუქარის უკან გამორთმევა, მხოლოდ მაშინ, თუ ორივე მხარეს ეშინია, რომ გადავა ალაჰის დადგენილ ნორმებს. და თუ თქვენ გეშინიათ, რომ ის ორი ვერ დააკმაყოფილებენ ალაჰის
დადგენილ ნორმებს, მაშინ ცოდვა არა არც ერთზე იმაში, რომ ქალი თავს გამოისყიდის. ასეთია ალაჰის დადგენილი ნორმები და არ გადასცდეთ მას. და ვინც გადასცდება ალაჰის დადგენილ ნორმებს, სწორედ ისინი არიან ცოდვილნი. თუ გაეყარა კაცი ქალს მესამეჯერ, ამის შემდეგ აღარ არის ეს ქალი ნებადართული მისთვის. სანამ სხვა ქმარს არ მისთხოვდება, მერი ამანაც თუ გაუშვა, ცოდვა არ ექნეს არც ერთ იმის გამო, თუ დაუბრუნდებიან ერთმანეთს, თუ კი იმედი აქვთ, რომ დაიცავენ ალაჰის დადგენილ ნორმებს. აი ესაა ალაჰის დადგენილი ნორმები, რომელსაც განუმარტავს იმ ხალხს, რომელთაც სურთ, რომ შეიმეცნონ. და თუ გაეყარეთ ცოლებს, რომელთაც დაასრულეს თავიანთი ვადა, ან დაიტოვეთ ისინი წესისამებრ, ან გაუშვით წესისამებრ, და არ დატოვოთ ძალით, არ დაჩაგროთ, ხოლო თუ ვინმე ასე მოიქცევა, ის საკუთარ თავს მოექცევა უსამართლოდ. ნუ ეხუმრებით ალაჰის აიათებს, გახსოვდეთ ალაჰის წალობა თქვენ დამი და ის, რაც მან მოგივლინათ წიგნიდან და სიბრძნიდან, რათა შეეგონებინეთ თქვენ მათი მეშვეობით. გეშინოდეთ ალაჰისა და იცოდეთ, რომ ალაჰი ყოვლის მცოდნია. და თუ გაეყარეთ ცოლებს და მათ დაასრულეს თავიანთი ვადა, წინ არ აღუდგეთ მათ გათხოვებას თავიანთ ქმრებზე, თუ კი ისინი შეთანხმდნენ ერთმანეთში წესისამებრ. სწორედ ესაა შეგონება იმათთვის თქვენგან, ვისაც წამს ალაჰი და დღე უკანასკნელი. ესაა თქვენთვის ყველაზე ღირსეული და წმინდა. უეჭველად ალაჰი უწყის და არიცით თქვენ. დედა აწოვებს ძუძუს სრულ ორ წელს. ეს იმათთვის, ვისაც უნდა დაასრულოს შვილების ძუძუთი კვება, მათ კი, ვისაც შვილი შეეძინებათ, გამოკვებონ ქალები და ჩააცვან წესისამებრ. არ ეკისრება არავის იმაზე მეტი, რაც შეუძლიათ, არც დედას ევნოს და არც მამას, რომელსაც შვილი შეეძინა. მემკვიდრეებსაც იგივე მოპყრობა, და თუ კი მოისურვებენ თავი დაანებებინონ ძუძუთი კვებას, შეთანხმდნენ და მოითათბირონ, ცოდვათ არ ჩაეთვლებათ არც ერთს. თუ მოინდომებთ მეძუძურ ქალს გამოაკვებინოთ თქვენი შვილები, ცოდვათ არ ჩაგეთვლებათ, თუ მისცემთ იმას, რაც მისაცემია წესისამებრ. და გეშინოდეთ ალაჰის, იცოდეთ, ალაჰი ხედავს, რასაც აკეთებთ. და რომელნიც გარდაიცვლებიან თქვენგან და დატოვებენ ცოლებს, მათ უნდა მოიცადონ 4 თვე და 10 დღე, როცა ამ ვადას მიაღწევენ, ცოდვათ არ გეთვლებათ ის, რაც მათ თავად ჩაიდინონ წესისამებრ. უეჭველად ალაჰი უწყის, რასაც აკეთებთ. ცოდვათ არ ითვლება, თუ ხელს თხოვთ ქალს ან გულში განიზრახავთ. ალაჰმა იცის, რომ გაიხსენებთ მათ და არ შეეთანხმოთ მათ ფარულად, მხოლოდ წესისამებრ დაელაპარაკეთ და არ გაბედოთ
საქორწინო კავშირი, ვიდრე სავალდებულოდ დაწესებული ვადა არ გავა. იცოდეთ, ალაჰმა იცის თქვენი გულის ნადები და უფრთხილდით მას. უეჭველად, ალაჰი შემდობია, შემწყნარებელია. ცოდვათ არ გეთვლებათ, თუ გაეყრებით ქალს, რომელსაც ჯერ არ შეხები ხართ, ან ჯერ არ გიკისრიათ რაიმე ვალდებულება. მიეცით მათ წესის სამეფ სარგებლობაში შეძლებულებმაც და ღარიბებმაც შეძლების დაგვარად, რაც სავალდებულოა სიკეთის მქმნელთათვის. და თუ გაეყრებით იქამდე, სანამ შეეხებოდეთ მათ და უკვე ვალდებულება ნაკისრი, მაშინ მიეცით მათ ნახევარ იმისა, რაც დაგეკისრათ, გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი დათმობთ თქვენ, ან ისინი, ვის ხელთაცა საქორწინო ხელშეკრულება, და რომ დათმოთ თქვენ, ეს უფრო ახლოა ღვთის მოსაობასთან, და არ დაივიწყოთ ურთიერთპატივისცემა. უეჭველად, მხილველია ალაჰი, რასაც აკეთებთ. დაიცავით ლოცვები და შუა ლოცვა და მოკრძალებით დადექით ალაჰის წინაშე. თუ კი საფრთხეში ხართ, მოსიარულემ ან ამხედრებულმა ილოცეთ, და თუ საფრთხე აღარ გემუქრებათ, გაიხსენეთ ალაჰი, როგორც შეგასწავლათ მან, რასაც უწინ არ უწყოდით. და რომელნიც გარდაიცვლებიან თქვენგან და დარჩებათ მეუღლეები, ანდერძი თავიანთი მეუღლეთათვის არის ერთი წლით სამკვიდრო სახლიდან გაუძევებლად. და თუ გავლენ თქვენ ცოდვათ არ ჩაგეთვლებათ ის, რაც მათ თავად ჩაიდინონ. უეჭველად, ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. გაცილებულ ქალებს სამკვიდრო წესისამებრ, რაც სავალდებულოა ღვთის მოშიშთათვის. ასეთნაირად განგიმართავთ ალაჰი თავის აიათებს, ეგებ მოუხმოთ გონებას. განაარგინახავს ისინი ათასნი, რომელთაც სიკვდილის შიშით სახლებიდან გადაიხვეწნენ. მაშინ უთხრა ალაჰმა მათ: მოკვდით. მერე მან გააცოცხლა ისინი. უეჭველად, ალაჰი სიკეთით ახსავსია ხალხის მიმართ, თუმცაღა ხალხის უმეტესობა უმადურია. იბრძოლეთ ალაჰის გზაზე და იცოდეთ, რომ ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. ვინც ასესხებს ალაჰს კეთილ სესხს, მაშინ უხვად დაუბრუნებს იგი მას მრავალჯერი ნამატით, და ალაჰი შეუზღუდავს და გასცემს უხვად, და თქვენ მასთან მიიქცევით. განაარგინახავს ისრაელის წარჩინებული შვილნი, მუსას შემდგომ თავიანთ შუამავალს რომ უთხრეს: გამოგვიგზავნე მეფე, რომ ვიბრძოლოთ ალაჰის გზაზე. უთხრა: იქნებ სავალდებულო იქნას კიდეც ბრძოლა, თქვენ კი არ იბრძოლოთ? მიუგეს: ვითომ, რატომ არ უნდა ვიბრძოლოთ ალაჰის გზაზე, როცა მოგვაშორეს ჩვენს სახლებს და ჩვენს შვილებს? მაგრამ როცა ბრძოლა დაეწერათ, პირი იბრუნეს მათგან მცირედის გარდა. ალაჰი კი უწყის ცოდვილებს. და უთხრა თავიანთმა შუამავალმა მათ: უეჭველად, ალაჰმა ტალუთი გაახლათ თქვენზე მეფეთ. თქვეს: როგორ შეიძლება მისი ხელმწიფობა ჩვენზე,
როცა ჩვენ უფრო მეტი მეუფეობის ღირსნი ვართ და თან იგი არც სიმდიდრეს ფლობს, მიუგო მან უეჩველად, ალაჰმა ის გამოარჩია თქვენზე და უპირატეს ყო ცოდნითა და ფიზიკურადაც. ალაჰი უბოძებს ხელმწიფებას, ინებებს ვისაც, და ალაჰი ყოვლის მომცველია, ყოვლის მცოდნია. და უთხრა მათ შუამავალმა მათმა, უეჭველად, მისი ხელმწიფების ნიშანი ის არის, რომ მოვა თქვენთან ზანდუკი, რომელშიც იქმნება სიმშვიდე და უსაფრთხოება თქვენი ღმერთისგან და დარჩენილი მათი, რაც მუსას ოჯახიდან დარჩა, და ასევე ჰარუნის ოჯახიდან. ანგელოზები მოატარებენ მას, უეჭველად, ამაშია სასწაული თქვენთვის, თუ კი ხართ მორწმუნენი. როდესაც გაემართა ტალუთი ჯარითურ თუთხრა, უეჭველად, ალაჰი გამოგცდით თქვენ დინარით, ვინც დალიოს მისგან არ არის ჩემიანი, ხოლო ვინც არ დარწყულდეს და მხოლოდ ერთი პეშვი ამოიღოს თავისი ხელით, მაშინ ის უეჭველად ჩემიანია. და დალიეს ცირედის გარდა მათგან, და როცა გადალახეს მდინარე, მან და რომელთაც ირწმუნეს თქვეს, არ შეგწევს ჩვენ დღეს ძალა ჯალუთზე და მის ჯარზეო, ხოლო თქვეს, რომელთაც ჯეროდა, რომ ალახს შეხვდებოდა. რამდენ მცირე გუნდს უძლევია დიდი გუნდისთვის ალაჰის ნებით, და ალაჰი იმათთანაა, რომელნიც მომთმენნი არიან. და როცა ჯალუთისა და მისი ლაშქარის პირისპირ დადგნენ, თქვეს, ღმერთო ჩვენო, მოგმადლე სიმტკიცე, მუხლი გაგვიმაგრე და შეგვეწიე ურწმუნო ხალხის წინაშე. და დაამარცხეს ისინი ალაჰის ნებით. მოკლა დავუთმა ჯალუთი და ალაჰმა მას უბოძა ხელმწიფება და სიბრძნე და შეასწავლა მას, რაც ისურვა. ალაჰს რომ არ აღეკვეთა ზოგიერთი ადამიანის ბოროტება, ზოგიერთით უეჭველად მოიშლებოდა სისტემა დედამიწისა, მაგრამ ალაჰი ფარველია, წყალობელია სამყაროთა მიმართ. აი, ესაა ალაჰის აიათები, რომელთაც ჭეშმარიტებით გიკითხავთ შენ, და უეჭველად შენახარ შუამავალთაგანი. ჩვენ შუამავალთაგან ერთი ნაწილი აღმატებულ ქმენით სხვა დანარჩენზე. ალაჰმა მათგან ზოგს დაელაპარაკა, ზოგნი კი ხარისხით უმაღლეს ყო, და ჩვენ ვუბოძეთ მარიამის შვილს ისას, ცხადი მოწმობანი, და გავაძლიერეთ იგი წმიდა სულით. ალაჰს რომ ენება, მათ მერე მოსუნნი იმის შემდგომ, რაც მათ ცხადი მოწმობანი მოევლინათ, ერთმანეთს არ მოკლავდნენ, მაგრამ გაუგებრობას მიეცნენ. მაშინ მათგან ზოგიერთმა ირწმუნა და ზოგმა უარყო. ალაჰს რომ ენება, ისინი არ მოკლავდნენ ერთმანეთს, მაგრამ ალაჰი იქმს, ინებებს რასაც. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გაიღეთ, რაც თქვენ გიბოძეთ იქიდან, სანამ მოსულა დღე, რომელშიც არც ვაჭრობა, არც მეგობრობა და არც შუამდგომლობა არ იქნება, და ურწმუნონი არიან უსამართლონი. არ არის ღვთაება გარეშე მისი. ალაჰისა, უკვდავისა, მარადისა, თვლემა არ ეუფლება მას,
და არცა ძილი, მისია რაცაა ცათაშინა და ქვეყანასა ზედა, და მის წინაშე არავის შეუძლია იშვამდგომლოს, თუ არა ნება მისი, მან იცის, რაც მათ უწინარესაა და რაც მათ შემდგომაა. ისინი კი მის ცოდნისგან მხოლოდ იმას გასწვდებიან ინებებს, რასაც ტახტი მისი გარემოიცავს ცათა და ქვეყანას, და დაცვა მათი არ უმძიმს მას, და იგი უზენაესია, დიდებულია. იძულება არაა საწმუნოებაში, ჭეშმარიტი გზა ნათლად გამოირჩა ცდომილისაგან. მაშ, ვინც უარყოს ტაღუთი და იწამოს ალაჰი უეჭველად, ის მყარ საყრდენს არის ჩაჭიდებული, რომლის ნგრევა შეუძლებელია. უეჭველად, ალაჰი ყოვლის მსმენია, ყოვლის მცოდნია. ალაჰი მფარველია მათი, რომელთაც იწამეს, ისინი გამოჰყავს მას სიბნელიდან სინათლეში, და რომელთაც უარყვეს მათი მფარველნი, ტაღუთია, რომელსაც ისინი გაჰყავს სინათლიდან სიბნელეში, აი, ეგენი არიან ცეცხლის მკვიდრნი, ისინი იქ დარჩებიან სამუდამოდ. განა არ გინახავს, ვინც იბრაჰიმს ედავებოდა მისი ღმერთის გამო, რომელმაც მას ხელმწიფება უბოძა, აი, უთხრა იბრაჰიმმა: ჩემი ღმერთი ისა, რომელიც აცოცხლებს და აკვდინებს. თქვა ნემრუდმა: მეც ვაცოცხლებ და ვკლავ. იბრაჰიმმა უთხრა: უეჭველად, ალაჰს მზე აღმოსავლეთიდან ამოჰყავს, მაშ შენ დასავლეთიდან ამოიყვანე, მაშინ გაოგონდა, რომელმაც უარყო და არ დაადგენს ალაჰი ჭეშმარიტ გზაზე უსამართლო ხალხს. ან მსგავსად მისა, ვინც დასახლებას ჩაუარა, რომელიც დაქცეული მიწასთან გასწორებული იყო, თქვა: როგორ აღადგენს ამას ალაჰი მას მერე, რაც ის დაქცეულა, და მოაკვდინა კაცი ალაჰმა 100 წლით, მერე გააცოცხლა იგი. შეეკითხა: რამდენ ხანს დაჰყავი? მიუგო: დავყავი დღე ან ნაწილი დღისა. მიუგო: არამც და არამც, 100 წელი დაჰყავი. შეხედე შენს საჭმელ სასმელს, არ გაფუჭებულა, და შეხედე შენს ვირს, რათა ქმნათ შენ სასწაულად ხალხისთვის, და შეხედე ძვლებს, როგორ შევაერთებთ და შევასხამთ ხორცს, და როცა ნათელი გახდა მისთვის, თქვა: უკვე ვუწყი, რომ ალაჰს ძალუც ყოველივე. და როცა შეევედრა იბრაჰიმმა: ღმერთო ჩემო, მახილვინე მე, როგორ აცოცხლებ მკვდრებს, ბრძანა: ნუ თუ არ გწამს, მიუგო: პირიქით, ოღონდ დასაშოშვინებლად გულისა ჩემისა. უთხრა: მაშინ დაიჭირე 4 ჩიტი, შეიჩვიე შენთან, შემდეგ ყოველ გორაკზე თითო ნაჭერი დადე მათი, და მოუხმე მათ, ისინი ქროლვით გამოქანდებიან შენსკენ, და იცოდე, რომ ალაჰი ძლევამოსილია, ბრძენია. იმათი მდგომარეობა, რომელნიც თავის ქონებას ხარჯავენ ალაჰის გზაზე,
იმ მარცვლის მდგომარეობას გავს, რომელმაც შვიდი თავთავი გამოიღო, თითო თავთავში კი 100 მარცვალია და ალაჰი გაუმრავლებს ინებებს ვისაც. ალაჰი ყოვლის მომცველია, ყოვლის შემძლეა. რომელნიც გაიღებენ თავიანთ ქონებას ალაჰის გზაზე, შემდეგ კი რასაც გასცემენ უკან ყვედრებასა და დამცირებას არ მიაყოლებენ, მათი საზღაური თავიანთ ღმერთთანაა. მათ არც შიში ექნებათ და არც არასდროს დამწუხრდებიან. კეთილი სიტყვა და მიტევება უკეთესია ისეთ მოწყალებაზე, რომელსაც თან ახლავს წენა, და ალაჰი ყოვლად მდიდარია, შემწყნარებელია. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ გაცემული მოწყალება ამაოდ არ ქმნათ, დაყვედრებითა და დამცირებით, იმის მსგავსად, რომელიც ხალხის დასანახად გასცემს თავის ქონებას და არ სწამს ალაჰი და დღე უკანასკნელი. მდგომარეობა მისი იმ კლდეს გავს, რომლის ზემოდან მიწა ღვართკაფით დაეცა მას და დარჩა სალიქვა. ეგენი ვერაფერს განაგებენ, რაც შეიძინეს იქიდან, რამე თუ ალაჰი არ დაადგენს ურწმუნოებს ჭეშმარიტ გზაზე. ხოლო მდგომარეობა იმათი, რომელნიც ხარჯავენ თავიანთ ქონებას ალაჰის კმაყოფილების მოპოვების სურვილით და განსამტკიცებლად მათი სულისა მგვანია ბაღისა გორაკზე, რომელსაც ეცემა დროულად წვიმა და ორმაგ ნაყოფს იძლევა. ხოლო თუ არა წვიმა, მაშინ ნამი ეცვარება და ალაჰი მხილველია, რასაცა იქმთ იმისა. ნუ თუ ისურვებს ვინმე თქვენგან, რომ ბაღი ჰქონდეს ფინიკისა და ვაზისა, რომელშიც ყველანაირი ნაყოფია, სადაც ძირს ნაკადულები მიედინება, ამ დროს ეწვიოს სიბერე, თან შთამომავლობაც სუსტი ჰყავდეს, ხოლო ბაღს ცეცხლიანი ქარიშხალი დაატყდეს და დაწვას. ასე განგიმარტავთ ალაქი თავის საიათებს, ეგებ დაფიქრდეთ. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გაეცით იმ საუკეთესოთაგან, რაც მოიხვეჭეთ და რაც მიწიდან აღმოაცენეთ თქვენთვის, და არ განიზრახოთ მისგან ყველაზე ცუდი გასაცემად, რისი ამღებიც არ იქნებოდი თქვენ, გარდა თვალმოხუჭვისა. იცოდეთ, რომ ალაჰი ყოვლად მდიდარია, ყოვლად ქებულია. ეშმაკი სიღატაკეს კპირდებათ და სიგლახეს გიბრძანებთ თქვენ, ხოლო ალაჰი თავის მიტევებასა და წყალობას კპირდებათ, და ალაჰი ყოვლის მომცველია, ყოვლის მცოდნია. ალაჰი სიბრძნეს აძლევს, ინებებს ვისაც, ხოლო ვისაც სიბრძნე მიეცა, უთუოდ დაჯილდოვდა იგი უხვი სიკეთით, და ვერ ჩასწვდება ამას თვინიერ გონიერისა. და რა მოწყალებაც არ უნდა გაიღოთ, ან რა აღთქმაც არ უნდა დადოთ, უეჭველად ალაჰი უწყის მას, და შემწენი არ ჰყავთ ცოდვილებს. თუ აშკარად გაიღებთ თქვენსა მოწყალებანსა, კარგია ეს, ხოლო თუ ფარულად გაიღებთ მას და მიაგებთ გლახაკებს, უკეთესია ეს თქვენთვის
და ალაჰი დაფარავს თქვენს ჩადენილ ცოდვათაგან ნაწილს და ალაჰმა უწყის ის, რასაც შჩადიხართ. არაა შენი ვალი მათი ჭეშმარიტ გზაზე დაყენება, არამედ ალაჰი ადგენს ჭეშმარიტ გზაზე, ინებებს ვისაც. რა სიკეთესაც გაიღებთ, ეგ მხოლოდ თქვენთვისვია უკეთესი. თქვენ ხომ ისედაც არ გაიღებთ მოწყალებას, თუ არა ალაჰის კმაყოფილების მოპოვების სურვილი. რა სიკეთესაც გაიღებთ, სრულადვე დაგიბრუნდებათ და თქვენ არ დაიჩაგრებით. ღარიბთათვისა, რომელთაც თავი მიუძღვნეს ალაჰის გზას და არ შეუძლიათ შემოიარონ დედამიწა, უვიცთ დიდარნი გონიათ ისინი მათი თავმდაბლობიდან გამომდინარე, შენ გამოიცნობთ მათ მათივე სახეებიდან, მოწყალებას არ სთხოვენ ხალხს დაჟინებით და რა სიკეთესაც გაიღებთ უეჭველად, იცის ის ალაჰმა. რომელნიც გასცემენ მოწყალებას თავიანთი ქონებიდან, ღამითა თუ დღისით, ფარულად თუ აშკარად, სწორედ იმათა აქვთ საზღაური თავიანთ უფალთან, და არც შიში ექმნეთ და არცა დამწუხდნენ ისინი. რომელნიც მევახშეობას ეწევიან, ვერ აღსდგებიან, თუ არა ისე, როგორც აღსდგება ეშმაკის შეხებით გაგიჟებული. აი ეს იმისთვის, რომ თქვეს მათ, ვაჭრობა ხომ იგივე მევახშეობაა? ალაჰმა კი ნება დართულ ჰყო ვაჭრობა და აკრძალა მევახშეობა. ვისაც დარიგება მოუვიდა თავისი ღმერთისგან და თავიანება მისია, რაც უწინიყო, და საქმე მისი ალაჰს ეკუთვნის, ხოლო ვინც დაუბრუნდეს, ეგენი არიან ბინადარნი ცეცხლისა, სადაც სამუდამოდ დარჩებიან. ალაჰი კრძალავს მევახშეობას და ამრავლებს მოწყალების გაღებას, და ალაჰს არ უყვარს არც ერთი ურწმუნო და ცოდვილი. უეჭველად, რომელთაც ირწმუნეს, ქმნეს კეთილის საქმენი, დადგნენ ლოცვათ და გაიღეს ზეკათი, მათთვის საზღაური თავიანთ ღმერთთანაა, და არც შიში ექმნეთ და არცა დამწუხდნენ ისინი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, გეშინოდეთ ალაჰისა, და თუ ხართ მორწმუნენი, უარი თქვით დარჩენილ პროცენტზე. თუ კი არ იქმთ, მაშინ იცოდეთ, რომ ალაჰსა და მის შუამავალს უცხადებთ ომს, ხოლო თუ მოინანიებთ, თქვენია ძირითადი კაპიტალი, არცა დაჩაგრავთ და არცა დაიჩაგრებით. და თუ მევალე გასაჭირშია, მაშინ გადაუადეთ მდგომარეობის გაუმჯობესებამდე, და თუ აჩუქებთ, უკეთესია თქვენთვის, რომ იცოდეთ. უფრთხილდით იმ დღეს, როცა იქნებით დაბრუნებულნი ალაჰთან, მაშინ სრულად მიეგება ყველა სულს იმისთვის, რაც კი მოუხვეჭია და არ დაიჩაგრებიან ისინი. ჰეი თქვენ, რომელთაც ირწმუნეთ, თუ ერთმანეთისგან ვალს იღებთ გარკვეული ვადით, დაწერეთ ეს და დაწეროს ეს სამართლიანად მწერალმა თქვენ შორის. უარი არ თქვას მწერალმა, ისე დაწეროს, როგორც ალაჰმა ასწავლა მას. მევალე მუკარნახოს და ეშინოდეს მას ალაჰისა, მისი ღმერთისა, და არ დააკლოს არაფერი,
და თუ ის, ვინც მევალია, გონება სუსტია, ან უძლური, ან თავად კარნახი არ ძალუც, მაშინ მისმა მეურვემ უკარნახოს სამართლიანად და აიყვანეთ მოწმეთ თქვენგან ორი კაცი. თუ ორი კაცი არ იქმნება, ერთი კაცი და ორი ქალი, ვიზეც თანახმა ხართ, როგორც მოწმეზე. ეს იმ შემთხვევისთვის, თუ რომელიმე ქალს შეეშლება, შეახსენოს მეორემ. და უარი არ თქვან მოწმეებმა, როცა ეძახიან. არ დაიზაროთ ვალის თავისი ვადით ჩაწერაზე, დიდი იქნება ის თუ ცირე. ეს ალაჰის წინაშე ყველაზე სამართლიანი და ყველაზე საღი მოწმეობისთვისა. და ჭეშმარიტებასთან ყველაზე ახლოა, რომ ეჭვი არ შეგეპაროთ. მაგრამ თუ ერთმანეთში ნაღდი ფულით გადაბარება, მაშინ ცოდვათ არ გეთვლებათ, თუ კი ამას არ დაწერთ. აიყვანეთ მოწმეები გარიგების დადებისას და არც წერალს შეხვდეს რამე უსიამოვნება და არც მოწმეს. და თუ იქმთ ამას, უეჭველად ეს თქვენი ჭეშმარიტი გზიდან გადახვევა და გეშინოდეთ ალაჰისა. ალაჰი გასწავლით, უეჭველად ალაჰი ყოვლის მცოდნია. და თუ იქნებით მოგზაურობაში და ვერ ჰპოვოთ მწერალი, მაშინ საბუთად საკმარისია საწინდე, და თუ ვინმე თქვენთაგანი ენდობა მეორეს, ვისაც ენდნენ, უკან დააბრუნოს საწინდე და ეშინოდეს ალაჰის, მისი ღმერთის, და არ დამალოთ მოწმეობა, და ვინც დამალავს უეჭველად, ცოდვილი გული აქვს და ალაჰი უწყის, რასაც აკეთებთ. ალაჰისა ის, რაცაა ცათა შინა და ქვეყანასა ზედა. განაცხადებთ თუ დაფარავთ, რაც გაქვთ სულში, ამაზე ალაჰი განგსჯით და მიუტევებს, ინებებს ვისაც. და დაშჯის ინებებს ვისაც. უეჭველად ალაჰი ყოვლის შემძლეა. ირწმუნა შუამავალმა, რაც თავისი ღმერთისგან ზემოევლინა და მორწმუნეებმაც. იწამა ყველამ ალაჰი, მისი ანგელოზები, მისი წიგნები, მისი შუამავლები. არ განვასხვავებთ მის შუამავალთაგან არც ერთს, და თქვეს მათ, შევისმინეთ და ვიქმენით მორჩილნი. ღმერთო ჩვენო, მიტევებასა შენსას და შენ დამოვიქცევით. ალაჰი არ აკისრებს არც ერთ სულს იმაზე მეც, რაც მას ძალუც. მის იქნება, რას იკეთესაც მოიხვეჭს, და მის წინააღმდეგ რა ავიც მოიხვეჭოს. ღმერთო ჩვენო, ნუ მოგკითხავ, თუ კი დაგვავიწყდა, ან შევწდით. ღმერთო ჩვენო, არ გვატვირთო მძიმე ტვირთი, როგორც იმათ ატვირთე, ვინც ჩვენ უწინარეს იყო. ღმერთო ჩვენ, არ დაგვაკისრო ის, რისი ძალაც არ შეგვწევს, და მოგვიტევე ჩვენ, შეგვინდე და შეგვიწყალე. შენ ხარ ბრძანებელი ჩვენი, და დაგვეხმარე ურწმუნო ხალხის წინაშე.